ყოველ დეგვიცავს ძალიან ფიზიკური დამღლელი შრომა და საფეხათო მუშაობა, სადაც არ ვიცით როდის რა, ანუ კონტროლის მექანიზმები ნაკლებია. რო ვიყოფილიყო დღეს შექმნილი ეფექტური შრომის ინფექცია ქვეყანაში, ანუ ხდებოდა ისაც მე. ეს არ არის უბედური შემთხვევა, ეს არის მკვლელობა. ქვეყანაში აუცილებელია შექმნას ეფექტური შრომის ინფექცია. სამწუხაროდ რეაგირება ამ რეკომენდაციაზე არ ყოფილა. სახელმწიფო არის პასუხისგებელი ამ მკვლელობებზე. გამოძიების შედეგების შესაბამისად ყველა დამნაშავე პირიქნება დასჯილი. ესეთი მაღალი რისკის ობიექტებზე გასამკაცრებელი, ანუ აქ რაღაცა გვაქვს მოსაფიქრებელი და უახლოესი მთავრობის ხდომაზე დავაყენებ ამ საკითხს. საპროტესტო აქცია. პოლიტმეტრში დღეს გაუცელი ადამიანები, რომლებიც მინიმალურ ანაზღაურებაზე შრომობენ. ტურისტი ლუშკოვი მას უმასპინძლეს, უგალობეს, მოუსმინეს. ვითხრა, რომ კარგი იქნება, თუ კი ოკუპაციას შევებულებით. მე მაინც ვფიქრობ, რომ აფხაზეთის სხვა ქვეყანა, ეს სულ სხვა ხალხია. ასია ოსეთიც. ბუნებრივია, არსებობს გარკვეული ნოსტალგია და ბრაზი, მაგრამ ვფიქრობ, საქართველო ამ რეგიონების ჩამოშორების შემდეგ მომავალში უკეთ იგრძნობს თავს. освободившись от этих регионов, чувствует себя будет лучше намного. ტურისტი ბაიკერები მათ გვითხრეს, რომ კარგი იქნება, თუ კი საკუთარ ვეტერანებს მოვუძღოთ. მე მივედი ვეტერანთან დღეს და ისტიროდა. ყურადღება მათ ნამდვილად არ ყოფნა. ისინი ვერ ხედავენ, რომ თქვენ აფასებთ იმას, რაც მათ გააკეთეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო გვითხრა, რომ ლუშკოვს პასპორტში წესრიგი ჰქონდა. ზოგადად კი გირჩიეს, რომ არ ვიღებოთ. არ მოდიან დამშვიდდით. პოლიტმეტრში დღეს ოკუპირებული ქვეყანა, სადაც კანონდამრღვევ ტურისტ შეუძლია თავისუფლად შემოვიდეს, იმოძრაოს და რჩევებიც მოხდეს. და შერჩევითი პოლიტიკური მეხსიერება. ლუშკოვი თავის მეუღლესთან ერთად ჩამოსული საქართველოში. მაგობრდება სხვადასხვა პოვლენებით. როდესაც მერი იყო პუტინთან დაპირისპირებით, იქამდე კიდევ საქართველოში დანგრეულია პირველი სკოლის რეაბილიტაციაში სხვა მოგონებები ამასთან დაკავშირებით, ლუშკოვთან დაკავშირებით არა. პატარა ქვეყანა, სადაც ნამგალი და ურო შეიძლება ისევ შემოხვდეთ. და დიდი პოლიტიკა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვაშინგტონში პოზიტიური გზავნილები მიიღო. პოლიტმეტრში დღეს აქვს თუ არა ოკუპირებულ ქვეყანას დღის წესრიგი და ზუსტი ცოდნა იმის, თუ რა უნდა. ენდეთ პოლიტმეტრს. სამშვიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, კომპანია საქნახშირი, რომლის კუთვნილ შახტაში ზგუშინ უბედური შემთხვევა მოხდა. 4 დაღუპული ოჯახს სამ ძიმრებს მომხდარზე პასუხისმგებელი პირიან რგოლი ჯერ არ გამოკვეთილა. გარდაცვლილები სახლებში არიან გადასვენებული. ჩვენ შეგვიძლია უკვე ვნახოთ ბოლო მასალა ადგილიდან. ჩვენ აღარ აქვს მეგობრები, ჩვენ აღარ აქვს ოჯახის წევრები, ნულს ქვევით იყო მათი შანსი გადარჩენის. არავითარი საშუალება არ ქონდათ ამ ბიჭებს, რომ ეცადათ მაინც გადარჩენა. შარშან თებერვალში ვინც დაქვირდა, რომ ესენი იქნებოდა გამოსწორებული, აი იმ ადამიანებს აუცილებლად მოეთხოვებათ პასუხი. კომპანია მზად არის ყველა კომპენსაცია და დახმარება გაუწიოს ოჯახის წევრებს, შევხვდით ველაპარაკეთ. საკმაოდ დიდი თანხებია დახარჯული კომპანიის მიერ ამ პრობლემების მოგვარებაში. ამ შემთხვევას რაც შეეხება უსაფრთხოების თვალსაზრისით, მე მაინცდი რომ დაველოდოთ გამოძიებას. დაზრალებულების დაღუპულების ოჯახს ყველა სახის კომპენსირება გაეწევა, როგორც კომპანიისგან, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან. რაც მთავარია, ჩატარდება მაქსიმალურად ღია გამოძიება და გამოძიების შედეგების შესაბამისად ყველა დამნაშავე პირიქნება დასჯილი. სოხელ ჩვენ ყველა ვნახეთ საპროტესტო აქცია და შემდეგ მისი დაშლა. მეშახტეების მხარდამჭერ აქციაზე დაკავებული სამი აქტივისტი, სილია ლეჟავა, ზგოგა ბრეგვაძის და რამაზ მამიაშვილი სასამართლო გადაიდო. დაკავებულები კი დილით სასამართლოს დაწყებამდე გათავისუფლდნენ. დაცვის მხარემ ბრალდების მტკიცებულებების გასაცნობად დრო მოითხოვა, ხდომა 19 მაისს ჩაინიშნა. Help! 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 Help!
Андроისთვის გაკეთდა არაერთი განცხადება იმის თაობაზე, რომ საჭიროა შრომის ინსპექცია მსგავსი დანაშაულზე მკაცრად რეაგირების პრეცედენტები. ვინაიდან არსებული სტატისტიკით, რომელსაც დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები ცხმობდნენ, მუხლით, რომელიც სამუშაოს წარმოებისას უსაფრთხოების წესების დარღვას ითვალისწინებს, ბოლო 4 წლის განმავლობაში 260 საქმე აღიძრაკიდან 60 დასრულდა გამამტყუნებელი განაჩენით. საპატიმრო სანქცია არც ერთ შემთხვევაში არ ყოფილა გამოყენებული. განსაკუთრებით კატეგორიული იყო სახალხო დამცველი მანტყიბულში მომხდარიდან მალევე სოციალურ ქსელში დაწერა. ვინც ეწინააღმდეგება ეფექტური შრომის ინსპექციის შექმნას მთავრობაში, პარლამენტში, საკონსტიტუციო კომისიაში თუ სხვაგან თქვენ ხართ მკვლელები. ეს იყო პირველი გამოხმაურება საქართველოს სახალხო დამცველის მხრიდან. რამდენიმე წუთში ჩვენ სტუმრები შემოგვერთდებიან ირაკლი პეტრიაშვილი, საქართველოს პროფესიული კავშირის გაერთიანების თავმჯდომარე, გიორგი არუბელიძე აუდიტორია 115-დან, ლინა ღვინიანიძე ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიდან, ასევე ხელისუფლების წარმომადგენელი ამჯერად ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ელზა ჯგერენაია. დაუბრუნდით უკვე სტუმრებთან ერთად ირაკლი პეტრიაშვილი, გიორგი არუბელიძე, ლინა ღვინიანიძე. საამშვიდობისა ზურფასო სტუმრებო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო ირაკლი, თქვენით მინდა დავიწყო, მაინტერესებს სტატისტიკა, სხვადასხვანაირი თქვა დღეს რამდენიმე ვერსია იყო, სტატისტიკა რომელიც მეტყველებს ამ პროცესის უკონტროლობაზე, რაც ხშირად იწვევს უკვე მსხვერპლს, ხშირად ქვია იმ სტატისტიკას, რაც მეც ახლა გავაცანი მაყურებელს, თქვენს ხელთ არსებულ სტატისტიკას თუ ემთხვევა ის, რაც დღეს ხელისუფლების მხრიდანაც ისმოდა, რომ 260 საქმე აღძრული, ბოლო 4 წელიწადში აქედან 60 დასრულებულია მხოლოდ გამამტყუნებელი განაჩენი და არც ერთზე არ დამდგარა პატიმრობის სანქცია. მიუხედავად იმისა, რომ კანონი ამას ითვალისწინებს. სამძიმარი გამოუცხადო გარდაცვლილთა ოჯახებს. ერთებით დიახ. მთლიანად საქართველოს. ეს ტრაგედია, რაც მოხდა ტყიბულში, გახლავთ უპასუხისგებლობის შედეგი სახელმწიფოს მხრიდან და ჩემინებავ რომ იყოს განზრახ მკვლელობის მუხლით აუზრავდი საქმეს იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომელიც რეალურად ეწინააღმდეგება ქმედითი შრომის ინსპექციის ამოქმედებას ამ ქვეყანაში. რაც შეეხება სტატისტიკას, არის შემაშფოთებელი, დინამიკა არის მზარდი, გარდაცვლილთა რაოდენობა ჩვენი მონაცემებით გახლავთ 420 ადამიანი, მაგრამ პროკავშირების მონაცემები არ არის სრული, რამე თუ ხშირად ხდება ხოლმე განსაკუთრებით სამშენებლო ობიექტებზე გარდაცვალების, დაზიანების შემთხვევაში დაზარალებულის ოჯახსა და დამსაქმებელ შორის გარიგება და აბსოლუტურად სხვა გვარად ხდება ჩანაწერი საქმეში და ჩვენ ეს ინფორმაცია არ გვაქვს ხოლმე. ამავე დროს შემაშფოთებელია ის რიცხვები, ზოგადად რაც შემიძლია გითხრათ და ვივარაუდო, როდესაც ტრამული შემთხვევა დგება სამუშაო ადგილზე, მაგრამ გარდაცვალების ფაქტი რამოდენიმე ხნის შემდგომ დგება სახლში და ჩვენ იმ ფაქტებს ვერ აღურიცხავთ. ჩვენს გარდა რეალურად ქვეყანაში რაიმე სახელმწიფო უწყება და სახელმწიფოს ამბიცია ამასთან დაკავშირებით არა აქვს, რომ თუნდაც სწორად ითვალოს, მეტით არაფრით არ არის დაკავებული, მაგრამ ის მაინც მოახდინოს, რომ სწორედ დაითვალოს, რამდენი გარდაცვლილი ყავს და რამდენი დაშავებული ყავს, აი ამ უპასუხისგებლობის შედეგად, რასაც ქვია შრომითი სტანდარტების, შრომითი ნორმების, უსაფრთხოების ნორმების, ამ დერეგულაციის, ნეოლიბერტანიანული პოლიტიკის გატარების აუცილებლობიდან გამომდინარე ზარალი, რასაც იღებს საქართველოს მოქალაქეები და აქედან გამომდინარე ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ ამ ციფრებთან დაკავშირებით. სხვა საქმეა კიდევ ძიმე მავნე და საშიშ პირობებში, ესე ვთქვათ, მიღებული ზიანის შედეგად, როდესაც გარდაცვალების ფაქტები რამდენიმე წლის შემდეგ დგება და ის სამუშაო ადგილიდან იღებს სტარტს, ეს დაავადებები და ესე ხდება. თავადონ ლინა, მინდა რომ თქვენც კითხოთ სტატისტიკის შესახებ. მე წავიკითხე დღეს მონაცემები, რომელიც თქვენს ორგანიზაციას ეკუთვნის. ის ცოტა განსხვავებულია, ნაკლები ადამიანი ყავს აღრიცხული ბოლო პერიოდში მას თქვენს ორგანიზაციას და დაშავებულთა რაოდენობა სადღაც 800-მდე არის აღრიცხული.
აქ ჩვენ ახლა მოვისმინეთ პროფკავშირების ერთ-ერთი ხელმძღვანელის მხრიდან მოსაზრება, რომ სახელმწიფოს არც კი აქვს ამბიცია საერთოდ რომ პროცესი დაარეგულიროს. ჩვენ ამაზე პასუხებს მოვისმენთ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლის მხრიდან, თუმცა მაინტერესებს თქვენს ასე შეაფასებდით თუ არა აი ამ სტატისტიკის საფუძვლებს. მოგესალმებით. პირველ რიგში დავაზუსტებ იმას, რომ სტატისტიკა, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია ეყრდნობა, ეს არ არის ჩვენს მიერ წარმოებული სტატისტიკა. განსხვავებით პროფესიული კავშირისგან, ბუნებრივია, არ გვაქვს რესურსები, რომ სტატისტიკა ვაწარმოოთ. ჩვენი ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან მოპოვებული ოფიციალური მაჩვენებელი, რაც რა თქმა უნდა არის გაცილებით დაბალი, ვიდრე ამას ამბობს პროფკავშირი. რამდენადაც შინაგან საქმეთა სამინისტრო არ აღრიცხავს, ყველა იმ ვერ აღრიცხავს ყველა იმ შემთხვევას მინიმუმ, რომელიც ქვეყანაში ხდება. მოკლედ, აქ აღმოჩნდა, რომ რაც ბატონმა ირაკლიმ თქვა, რომ აღრიცხონ მაინც ეს დანაშაულიო, თუ კი მის ორგანიზაციას 420 გარდაცვლილი ხავს აღნიშნული და შინაგან საქმეთა სამინისტრო 2011-12 წლებზეა საუბარი, 270-ს ასახელებს, რაც თქვენ სტატისტიკაშიც არის აღრიცხული. უკვე ისეთი განსხვავებულია, რომ ეს ფუნქცია, როგორც ჩანს, ამ ფუნქციის შესრულება სახელმწიფოს უჭირს. გეთანხმებით სრულიად და ბატონ ირაკლი საუბრობდა იმაზე, რომ შესაძლოა მათი სტატისტიკა ასევე არაჩვენებდეს სრულ სურათს და რა თქმა უნდა პროფესიული კავშირების ვალდებულება არ არის ეს სტატისტიკა ქონდეს, სახელმწიფო უნდა აწარმოებდეს ამას. ეს განსხვავება რომც არის იყოს, თვითონ ის მონაცემი, რომელიც აქვს სახელმწიფოს, საკმარისია იმისთვის, რომ თქვა სახელმწიფოს არ აქვს ეფექტიანი შრომის პოლიტიკა და შრომის უსაფრთხოების პოლიტიკა. სხვათა შორის ცინიკურია ის, რომ სახელმწიფო ამას აღიარებს. ამბობს იმას, რომ ეს მაჩვენებელი დაშავების და გარდაცვალების არის მართლაც ძალიან საგანგაშო, აღიარებს ასევე იმას, რომ ეს არ არის გამართული მექანიზმები, თუმცა სრულიად გაუგებარია რა არის ის არგუმენტები, რომელთაც სახელმწიფო იყრდნობა, როცა ის აქმნის ეფექტიან საზედამხედველო სისტემას. ბუნებრივია ჩვენი მტკიცებაც და არა მარტო ჩვენი მტკიცებაც და ეს არის ყველა შემთხვევაში დადასტურებადი ფაქტი, ის რომ ამდენი შემთხვევა ხდება ქვეყანაში, რომელიც არ შეიძლება იყოს გაუთვალისწინებელი უბედური შემთხვევა. ბუნებრივია ყოველდღიურად თითქმის ადამიანები იღუპებიან სამუშაო ადგილებზე. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვეძებოთ პრობლემა სახელმწიფოში და ძალიან ცხადია იმის დადასტურება, რომ სახელმწიფოს არ აქვს ის მექანიზმები, რაც არის ნორმალური პრაქტიკა ყველა განვითარებულ ქვეყანაში, მათ შორის განვითარებად ქვეყანაში. ეს არის შრომის ხედველობის გამართული სისტემა. ეს სისტემა არ არსებობს. ეს ამაზე ერთმნიშვნელოვნად პრინციპში თანხდებით უკვე დამცველი. ეს სისტემა არ არსებობს, რამდენადაც ის არის იმდენად ლიმიტირებული თავის მანდატებში, რომ მას არ შეუძლია არანაირი ფუნქციის განხორციელება. დღეს შეიძლება სახელმწიფო ცდილობს დაამტკიცოს, რომ მექანიზმები, რომელიც შეიქმნა, ეს პასუხობს შრომის ინსპექტორების იდეას, თუმცა ჩვენ გვესმის, რომ შრომის ინსპექცია არის პასუხისმგებლობის მქონე, მანდატის მქონე სუბიექტი და ის მოდელი, რომელიც დღეს აქვს სახელმწიფოს არჩეული, ძალიან ლიმიტირებული და მცირე შრომის ინსპექცია. ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არ არის შრომის ინსპექცია. აი, თავწინა, მოდით აუდიტორიას აუხსნათ. შრომის ინსპექცია. ვინც არის ის, რა ლიმიტაციას უსაზურავს კანონმდებლობა ამ ინსპექციას და რა სად გადის ზღვარი მათი მოქმედების? ერთი რაც ალბათ უნდა აუხსნათ მაყურებელს არის ის, რომ შრომის ინსპექციის მექანიზმი არსებობდა ამ ქვეყანაში 2006 წლამდე. სწორედ წინამართველი გუნდის გადაწყვეტილებით შრომის ინსპექცია გაუქმდა როგორც კორუმპირებული ორგანო. შესაძლოა იმ ორგანოს მიმართ მართლა არსებობდა გარკვეული პრეტენზიები, თუმცა მაშინდელმა მართლმა გუნდმა მიიღო მისი სრულად გაუქმების გადაწყვეტილება, რადგან მისი პოლიტიკა იყო დერეგულირების პოლიტიკა. მან ყველა საკანონმდებლო რეგულაცია გააუქმა ქვეყანაში, მათ შორის შრომის ინსპექცია, რომელიც იყო პასუხისმგებელი სახელმწიფო ზედამხედველობაზე, პასუხისმგებელი იმაზე, რომ აღესრულებინა შრომის კოდექსი. ახალი მართველი გუნდი არსებითად გავს წინა მართველი გუნდის პოზიციების და პოლიტიკის გამგრძელებელ მართველ გუნდს სამწუხაროდ, თუმცა გარკვეული ცვლილებები და გარკვეული პრეტენზიებით იმაზე, რომ შრომის პოლიტიკის რაღაც ფუნდამენტები იყრება ქვეყანაში და მათ შორის ამის გამოხატულება არის 2015 წელს ახალი მართველი გუნდის მიერ შექმნილი შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტი, რომელიც არის შრომის ინსპექცია, ყოველ შემთხვევაში ამას ამბობს სახელმწიფო. ჩვენს ჩავატარეთ კვლევა და ძალიან ბევრი ორგანიზაცია, მათ შორის აილო შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, ევროკავშირი, ძალიან ცხადდებნება სახელმწიფოს, რომ ეს არ არის თანხმედრაში არც ერთ საერთაშორისო სტანდარტთან, არც ერთი მექანიზმი, რომელიც მას აქვს, არ არის არც საჭიროებებთან. აი, მოდით პრაქტიკულ მაგალითზე რა ვთქვა, რა უნდა იყოს? მაგალითად, მე ვარ მშენებელი და ვაშენებ ჩემი კუთვნილი კომპანია, ჩემს კუთვნილ ტერიტორიაზე რაღაც საკუთარ სახლს. აქ შეუძლია შემოვიდეს შრომის ინსპექციას არსებულს და გამაკონტროლოს და რა ფორმით გამაკონტროლოს? შრომის ინსპექციას მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუძლია შემოვიდეს ნებისმიერ სამუშაო ადგილზე, თუ აქვს თანხმობა დამსაქმებლის გარდა ერთადერთ შემთხვევაში, თუ ექსპლუატაციაზე არის შეტყობინება შესული ინსპექციაში. ანუ ინსპექციის მუშაობის მთავარი მოდელი არის დამოკიდებული დამსაქმებლის თანხმობაზე. ეს არის ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა. მოკლედ, პროცესში მე ვერ შემამოწმებენ, ხომ? ვერ შემამოწმებს შრომის ინსპექცია, ვერ შემამოწმებს ვერც ერთ დასაქმების ადგილს გარდა ექსპლუატაციის
ადმინისტრაციის შესაძლო ეჭვისა. Ეს არის ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა, რასაც ინსპექციასთან ეს არის წინააღმდეგობაში ყველა გამოცდილებასთან და ყველა სტანდარტი, ყველა ქვეყნის ინსპექციას აქვს უპირობო დაშვება სამუშაო ადგილზე. ჩვენ ვიკვლიეთ რამდენიმე ქვეყანაში შრომის ინსპექციის მოდელები, ყველა მათგანს აქვს უპირობო დაშვება სამუშაო ადგილზე. აი მაგალითად ასეთი მაგალითი რომ იყოს უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ აი რაც კითხვები ჩნდება მინდა რომ გზადაგზადავსო. ასეთი მაგალითი რომ იყოს რომ შენიშნა შრომის ინსპექციამ რომ მე აი ძალიან ნათელია გარედან რომ ირღვევა ჩემს ობიექტზე კონკრეტული თქვა უფლებები შრომის, მაინც არ აქვს უფლება შემოსვლის, თუ არ გავთ მევენება რომ შემოდი და ნახე. დიახ, სწორედ ამას ვამბობთ, რომ გარდა ექსპლუატაციის შემთხვევის არც ერთ შემთხვევაში შრომის ინსპექციას ამგვარი მანდატი არ გააჩნია. მათ შორის იმ შემთხვევაშიც კი თუ ის არის თანხმობით შესული სამუშაო ადგილზე და დაინახავს კონკრეტულ ფაქტობრივ გარემოებას, რომელიც იმ წუთიერ საფრთხეს უქმნის დასაქმებულების სიცოცხლის დაჯანმრთელობას, მას გარდა სარეკომენდაციო ხასიათის გადაწყვეტილებისა არანაირი გადაწყვეტილების მიღების უფლება არ აქვს. ანუ ის ურჩევს ამ შემთხვევაშიც კი კომპანიას, რომ მან უნდა შეცვალოს რაღაც სამუშაო ადგილზე. სარეკომენდაციო საბჭო ყოფილა და არა ინსპექცია, ასე გამოდის. ეს რაღაცა უფრო საბჭოს ტიპის რეკომენდაციო ფუნქციის მქონე, ზუსტად ეს არის სარეკომენდაციო ფუნქციის მქონე ორგანო, რომელიც ეხმარება დამსახურებებს და განკვეთილად მათ ცნობიერებას ამაღლებს. სწორედ ამიტომ ამბობთ, რომ არ არსებობს ქვეყანაში შრომის ინსპექცია კლასიკური ფორმით. დავამატებ ერთ ძალიან მოკლედ. დაგიბრუნდებით, თუმცა აი დაასრულეთ და დაამატეთ კი ბატონო. უბრალოდ არ უნდა გამოგვჩეს სხვა ორგანოების პასუხისმგებლობის საკითხი, გარდა შრომის ინსპექციისა ქვეყანაში მოქმედებს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო. ეს არის ორგანო, რომელიც არის პასუხისმგებელი მომეტებული ტექნიკური საფრთხის ობიექტებზე, ტექნიკა დანადგარების უსაფრთხოებაზე. წყებული არის სწორედ ამგვარი ადგილი. ამდენად ჩვენ როცა ვლაპარაკობთ შრომის ინსპექციის შექმნაზე ან გარდაქმნაზე, ჩვენ ასევე უნდა ვისაუბროთ იმ სხვადასხვა ცირე უწყებებზე, რომელთაც გარკვეული ლიმიტირებული, მაგრამ კომპეტენციები გააჩნიათ. სააგენტოს პასუხისმგებლობაზე წყებული შემთხვევაში ნამდვილად უნდა ვისაუბროთ და ისინი ყოველთვის ახერხებენ იმას, რომ მთელი აქცენტი შრომის ინსპექციაზე გადადის და სააგენტო ან თვითმმართველობის საქალაქო ზედამხედველობის სამსახურები ქრჩება ხოლმე რაღაცნაირ ყურადღების მიღმა. მადლობთ. გიორგი არობელიძეს მინდა ხოლმე შემოგვიერთდეს და კითხო მას რა ამოცანა იყო გუშინ, როდესაც ეს აქცია გაიმართა. სამწუხაროდ უკვე მომხდარი იყო ფაქტი. თქვენ რასაც ჩვენ ვერხედავთ აი ამ ტიპის აქციების ფარგლებში, აკეთებ თუ არა რამეს იმისთვის, რომ პრევენცია მოხდეს. Ну, კანონმდებლობის პირობებში, რაც სამწუხაროდ გვაქვს და როგორც აღმოვაჩენთ ხოლმე, მას შემდეგ რაც ცუდი ამბავი მოხდება, ზირთად მას შემდეგ აღმოვაჩენთ ხოლმე, ძალიან ეს არის ლიმიტირებული, როგორც ხალხთან ალინა გითხრა, ამ ხრივ ვთქვათ უფლება შრომის ინსპექტორის. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მეც ასევე მინდა შევერთე იმ საერთო მწუხარებას და მიუსამძიმრო მთელ საქართველოს ტყიბულში მომხდარი ტრაგედია. რა შეეხება გუშინდელ აქციას, გუშინ სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლები, მათ შორის აუდიტორია 15-ის წარმომადგენლები შევიკრიბეთ პარლამენტთან, რათა კიდევ ერთხელ დაგვეყენებინა იმ პირების პასუხისმგებლობის საკითხი. ვისი პასუხისმგებლობაცაა ის, რომ მოხდა ასეთი ტრაგედია? აი კონკრეტიკა გამოკვეთილი გაქვთ თქვენ? აქ კომპანიაზეა საუბარი თუ სახელმწიფოზე? ერთის მხრივ ჩვენ აუცილებლად არ უნდა დაგვავიწყდეს კომპანიის პასუხისმგებლობა, რომელმაც ვერ უზრუნველყო ის, რომ სამუშაო ადგილას დაცული ყოფილიყო მინიმალური უსაფრთხოების პირობები. მეორეს მხრივ კი აუცილებელია სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე ლაპარაკი. ჩვენ კარგად ვიცით, რომ მრავალი წელია მიმდინარეობს დისკუსია იმასთან დაკავშირებით, ჭირდება თუ არა ქვეყანას შრომის ინსპექცია. მრავალი აქცია, მრავალი დემონსტრაცია გამართა ამ მოთხოვნით. აი შორს რო არ წავიდეთ, 1 მაის სწორედ ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო ის, რომ აუცილებელია ქვეყანაში ქმედითი შრომის ინსპექცია, მაგრამ სახელმწიფოს პასუხი ამაზე იყო ის, რომ თურმე ამით შესაძლოა დავაფრთხოთ ჩვენ პოტენციური ინვესტორები და ადამიანის სიცოცხლის ფასა თურმე სახელმწიფოს შეიძლება უღირდეს ის, რომ რაღაცა ტიპის ეკონომიკური სარგებელი მიიღოს მან. ჩვენ კარგად ვიცით ის, თუ კონკრეტულად მაგალითად რა მოხდა მაშინ, როდესაც მიმდინარეობდა საკონსტიტუციო კომისიაში ამ საკითხზე მსჯელობა. კარგად ვიცით თუ ვინ იყო ამ კონკრეტულად ქმედითი შრომის ინსპექციის შემოღების წინააღმდეგი და ალბათ ცოტა ირონიულია და დამცინავია საზოგადოების მიმართ, როდესაც სწორედ იმ ადამიანს უშვებენ ტყიბულში სიტუაციაში გასარკვევას, როდესაც ვიცით, რომ სწორედ ეს ადამიანი არის ერთ-ერთი იმადგანი, ვინც პრინციპულად ეწინააღმდეგებოდა წლების განმავლობაში შრომითი ინსპექციის შემოღებას. საუბარი მოქვს ბატონ გახარიაზე.
საკონსტიტუციო კომისიაში პირდაპირ ითქვა, რომ ეს ჩანაწერი ეფექტური ზედამხედველობის სამსახურის შესახებ ვერ გაჩნდებოდა კონსტიტუციაში, ვინაიდან ამის წინააღმდეგი იყო მთავრობის ეკონომიკური გუნდი და სწორედ ამ ადამიანების სიცოცხლის დაკარგვაზე პირველ რიგში პასუხისმგებლობა ეკისრებათ მათ. თან რაც არ უნდა შეწუხებული სახეებით, ეხლა გვიმტკიცო, რომ თითქოს გამოიძიებენ დანაშაულს და ყველაფერი მიეცემა პასუხისმგებლობაში, ეს ბუნებრივი ამის არავის არ ჯერა, ვინაიდან სწორედ ისინი არიან პირველ რიგში დამნაშავეები ამ და სხვა ადამიანების სიცოცხლის დაკარგვაში. სწორედ ამიტომ შევიკრიბე ჩვენ გუშინ, რომ კიდე ერთხელ გვეთქვა ამ ხალხისთვის, თავრობისთვის, ხელისუფლებისთვის, რომ მათი პასუხისმგებლობა ის, რაც ამ ქვეყანაში ხდება. დიახ, დაგიბრუნდებით სტუმრებს, რომლებიც ზოდან დისტანციაზე ხართ, ჩემთან ვინაიდან უნდა გადმოვინაცვლო სტუდიაში ელზა ჯგერინაია მინდა წარმოგიდგინო ჯანდაცვის სამინისტრო და ის ხელმძღვანელობს სამინისტროს შრომისა და საქმეების დეპარტამენტს. მადლობა რომ მოგზაინთ ხალბატონ ელზა, თქვენ ნახე გისმით ეს კონკრეტული საყვედურები და შფოთიც ბუნებრივია, ძალიან მძიმე ფაქტი მოხდა და სამწუხაროდ ეს არ არის პირველი. მაინტერესებს თუ კი სახელმწიფოს აქვს ამბიცია იმის საწინააღმდეგო თქვათ, რაც თქვა ახლა ბანმა ირაკლი, მან თქვა რომ საერთოდ არ აქვს სახელმწიფოს ამბიცია რომ ეს თემა დარეგულიროს. რატომ მიზრდება სტატისტიკა? რატომ გვაქვს ასეთი მძიმე ციფრებთან საქმე? მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და მინდა მეთერითაც გამოვხატო მწუხარება და გადაწყვიტა ოჯახს სამძიმარი გამოუცხადო. ყოველშემ რაც შეეხება ამ ამბიციას, ეს ამბიცია პრაქტიკულად დადასტურებულია იმ გადადგმული ნაბიჯებით, რაც დაიწყო 2013 წლიდან ჯერ კიდევ, როდესაც დერეგულირებული პოლიტიკიდან დაიწყო ნაბიჯები რეგულირებადი პოლიტიკისაკენ. 2013 წელს, როდესაც შევიდა შრომის კოდექსში ცვლილებების პირველი ტალღა, სადაც ჩამოყალიბდა და პირველი კონტურები გაჩნდა შრომის ინსტიტუციების შესახებ, რაც აქამდე არ იყო და არ იცნობდა ამას სახელმწიფო. 2013 წლის პირველი სტატისტიკა ისე მძიმეა. გაბატონელზა, ამან რა შეცვალა? შემდეგ იყო ამას მოყვა შრომის ინსპექტორების დეპარტამენტი შექმნა, რომელსაც საფუძვლად დაედო შრომის ინსპექტორების პროგრამის საფუძველზე პრევენციული ხასიათის შრომის ინსპექტორების შემოწმება საწარმოში. ვინაიდან ამისთვის არც საკანონმდებლო ბაზა არსებობდა, განხსენა კიდეც თქვენმა სტუმარმა, ვინაიდან ეს 2006 წლიდან გაუქმებული, ცხადია გაუქმდა ის იმ საკანონმდებლო ბაზი და შესაბამისად შესაბამისი საკადრო რესურსი არ გააჩნდა ქვეყანაზე. დაიწყო აბსოლუტურად გარდამავალი პერიოდით, დაიწყო მომზადებელი ეტაპი და რეკომენდაციული ხასიათი. რატომ რეკომენდაციული? იქიდან გამომდინარე, რომ ობიექტურად მოხდეს შემოწმება, ობიექტურად მოხდეს შესწავლა კონკრეტული შრომის პირობების უსაფრთხოების ნორმის დარღვევის და ობიექტურად და სამართლიანად მოხდეს გაცემა რეკომენდაციებს. ასე იგი, აქ აუდიტორსაც სავარაუდოდ ესმის, რომ ამ თვალსაზრისით შეიძლება ჩვენს ამ ქვეყანაში ქონდა მძიმე გამოცდილება, ინსპექცია რომელიც შედის და ყოველთვის უფლება აქვს შეიძლება იყენებდეს ამას გადაჭარბებულად, ან ეს რაც კორუფციული სეგმენტებიც ამ კონკრეტული საქმის ირგვლივ, მაგრამ მე მაინტერესებს თუ კი თქვენ გადადგით კონკრეტული ნაბიჯები და ფიქრობდით რომ ეს გამოიღებდა შედეგს, ფიქრობთ რომ ამან გამოიღო შედეგი? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ გამოიღო შედეგი იქიდან გამომდინარე, რომ პირველი ნაბიჯების კუთხით, ვინაიდან მას ჰქონდა ძალიან ნეგატიური აღქმა საზოგადოებაში, განსაკუთრებით დამსაქმებლებში, ვინაიდან ის იყო ადრე არსებულ წარსულში ასეთი სისტემა, სტრუქტურა ატარებდა კორუმპირებულ ხასიათს და შესაბამისად ეს განეიტრალდა, ასეთი მოხდა და თავად დამსაქმებლებთან ჩართულობით მოხდა ამ პროგრამის განხორციელება. ეს იმას ნიშნავს, რომ დამსაქმებლებს არამარტო თავაზობთ და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შეთავაზებით მოხდა მათი ჩართულობა და საწარმოში შრომის პირობების შემოწმება, არამედ დამსაქმებლების მხრიდანაც დაიწყო მზარდი ინტერესი, გაიზარდა იქიდან გამომდინარე, რომ მოხდეს დროულად ამ პირობების შემოწმება, ვინაიდან ეს ყველას კარგად მოიხსენება როგორც ბიზნეს, ასევე საზოგადოებას, რომ ქმედუნარიანი და ეფექტიანი სისტემა, რომლისკენაც გადადგმულია ნაბიჯი და რომელიც შემდგომ გულისხმობს სავალდებულო ხასიათის შემოწმებას და არა რეკომენდაციული ხასიათის შემოწმებას, ამიტომ მზად უნდა იყოს ბიზნესი და ამას აცნობიერებს ბიზნესი, რომ მან დროულად მოახდინოს რეაგირება იმ სტანდარტების მიმართ და ის უნდა ასახოს კომპანიაში, რათა გაუმჯობესდეს დასაქმებულების. აქ ყოველ ასეთი მოსაზრება, რომ ეს პრაქტიკულად განზრახმკვლობის საქმეა, იმიტომ რომ არც სახელმწიფო აკეთებს განსაკუთრებულ ნაბიჯებს, არ დგამს არც კომპანიები, ამ შემთხვევაში ახლა კონკრეტულ კომპანიაზე გვაქვს საუბარი, ხშირად ხდება იქ მსგავსი
მსგავსი შემთხვევები და იმიტომ უკვე ძალიან თვალში მოსახვედრია თქვენ გაქვთ ამაზე პასუხი. Პასუხისმგებლობას აი ამ პროცესში იგრძნობთ, თქვათ რომ 4 ადამიანი დაიღუპა, ხა თქვენზე პერსონალურად არ მოსახვედრია ჯანდაც სამინისტროს. სწორედ ამიტომაც შედგა ის საგამოძიებო კომისია, ამიტომაც შედგა იმისათვის რომ ეფექტიანად განხორციელდეს და გამოძიება შედგეს და უმოკლეს ვადაში მოხდეს შესწავლა და სისტემურად მოხდეს შეფასება ყველა იმ ჩამოთვლილი სტრუქტურის ფარგლებში, იმ ფორმატში, როგორც ჩემი უსაფრთხოების კუთხით, ასევე უნდა იყოს გამოკვლეული საკითხები, რამდენად იყო ტექნიკურად აღჭურვა გამართული, რამდენად იყო ექსპლუატაციის ნორმები დაცული, რამდენად იყო კომპანიის უსაფრთხოების სამსახურის მიერ მიღებული ადეკვატური ზომები იმისათვის, რომ აცილებული იყოს მოსალოდნელი სამწუხაროდ უბედური ეს ტრაგედია და შესაბამისად უკვე შემდგომ უკვე გაეცემ ამაზე პასუხები და გამოიკვეთება საკვირველი საგამოძიებო ორგანოებიც არიან ჩართულები და ეს კომპლექსურად დაიწყეს. არის რა პირველადი კონტურები მაინც რა მოხდა? ეს იყო და უცველი გარემო, ეს იყო რაღაც გაუფრთხილებლობა, რა რა შეიძლება პირველადი კონტურები, პირველადი დათვალიერები, შემიძლია გითხრათ რომ არის კითხვები, რაზედაც მოკლევა დაიწყო და ჩვენ გვაქვს ყველა სტრუქტურას გააჩნია საკუთარი მოკლევის მეთოდოლოგია, როგორც მათ შორის შრომის უსაფრთხოება, ჩვენი სფერო, ჩვენი შესწავლის სფერო გახლავთ, ეს ელექტროუსაფრთხოება, სახანძრო უსაფრთხოება, როგორ არის დაცული ინდივიდუალური და კოლექტიური დაცვის საშუალებები იმისათვის რომ ადამიანებმა უსაფრთხოდ განახორციელონ. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია რამდენად სწორად დგება საწარმოში სამოქმედო გეგმა, ყოველი საწარმო პროცესის დაგეგმის წინ. რამდენად არის რისკები და საფრთხები იდენტიფიცირებული და რამდენად ზათარი უკვე დაშვებულია და ზედამხედველი კონკრეტულ სამუშაოს, მაგრამ კონტურები უკვე ეს არის ის კითხვები, რომელიც დაისვა და რომელზედაც მიმდინარეობს ახლა პასუხების მოგროვება და შესაბამისად ეს არის მოკვლევის სწორედ ესეთი მიდგომა გაგვაჩნია, სადაც დაიკითხებიან, ანუ გამოიკითხებიან ადამიანები, რომლებიც თავად შეესწრნენ ამ ფაქტს, დაიკითხებიან, გამოიკითხებიან ასევე თვითონ უსაფრთხოების სამსახური რამდენად რეგულარულად ახდენდა ინსტრუქტაჟის გაცემას კონკრეტული სამუშაოს, ეს იყო ამ ეტაპზე სარემონტო სამუშაოს. ეს ძალიან მალე უმოკლესო ადაში დასრულდება ეს ჩვენი მხრიდან და შემდგომ უკვე კომპლექსურად იქნება წარწერა. ბატონ ირაკლის მინდა დაუბრუნდე. ბატონ ირაკლი, შეგიძლიათ თქვათ რომ აი რაც გვითხრა ქალბატონმა ელზამ ახლა რომ 2013 წლიდან იყო მცდელობა და ნაბიჯები თვითონ დამსაქმებლების ჩართულობით მოგვარებული იყო პრობლემები ნაწილობრივ მაინც და იყო გარდამავალი პერიოდი, თუ არ ვცდები მანქ რომ ახლაც ასეთ გარდამავალი პერიოდი არის ხომ ქალბატონმა ელზა თუ არ ვცდები? ეხლა გარდამავალი პერიოდი დიახ კიდევ დავაზუსტებდა, ეს არის გარდამავალი, ეს იყო შეფასებული გარდამავალი პერიოდი და მომზადებული იყო ნიადაგი იმისათვის რომ საბოლოოდ ჩამოყალიბდეს ეფექტიანი სისტემა და ამისთვის უკვე სამინისტრომ მზად არის მომზადებული იმ საკანონმდებლო ბაზით რომელიცაც არაეთხელ გაგვიჟღერებია, ეს არის უკვე მზად არის, ვინაიდან შრომის უსაფრთხოებისა და პროფესიული ჯანმრთელობის შესახებ კანონ პროექტზე მაქვს საუბარი, სადაც თავად სოციალურ პარტნიორები აქტიურად იყვნენ ჩართული. ბატონ ირაკლი, არის ამისი შედეგი, გასაგებია რომ ეს ვერ მოგვარდება ასეთი საკითხი 1 წელიწადში, 2 წელიწადში, მაგრამ 2012-დან უკვე არის ხელისუფლებაში ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ახლაც თქვათ პასუხისმგებლობას იღებს, უნდა იღებდეს ყოველ შემთხვევაში ასეთ ინციდენტებზე. რაიმე ტიპის გაუმჯობესება თქვენ შეგიძლიათ რომ თქვათ რომ არის ამ მიმართულებით? არა, რა თქმა უნდა, ეს კეკლუცი, რაც არის შრომის ინსპექციასთან, შრომის კოდექსთან დაკავშირებით, ეს არ არის საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოებაზე, საქართველოს მოქალაქეების ღირსების დაცვაზე, საქართველოს მოქალაქეების უფლებების დაცვაზე. ჩვენ დასაქმებულებს გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ვალდებულებები, უფლებები რაც შეეხება, ეს აქვს მთავრობას და დამსაქმებლებს. ჩემთვის მთავრობა და დამსაქმებლები ერთი და იგივეა. ის რომ ფურცელზე რაღაც შეიცვალა, რაღაც გაუმჯობესდა, ეს არასახულა ადამიანების ცხოვრებაში და ძალიან კარგად იციან სახელმწიფოს წარმომადგენლობა, ქალბატონ ელზას რამდენად ეხება ეს ამბავი, ნუ არა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვიცი მისი შინაგანი განწყობები, მაგრამ მისი გადაწყვეტილებების ესე ვთქვათ მარგიქმედების კოეფიციენტი და შეხება გადაწყვეტილებთან მეტად დაბალია, აქედან გამომდინარე მის შინაგანი განწყობებით რომ არ არის ჩამოყალიბებული შრომის ინსპექცია და შრომის უსაფრთხოების ნორმები ამ ქვეყანაში, ეს ფაქტია. რაც შეეხება იმ რისკებს, რომ დამსაქმებლები წუხდნენ იმაზე, რომ კიდევ ერთი კორუმპირებული კორუმპირებული ორგანო არ მიიღოთ. ვინ ზარალდებოდა იმ კორუმპირებული ორგანოთი, რომელიც 2006 წლამდე არსებობდა შრომის ინსპექციის სახით? მხოლოდ და მხოლოდ დასაქმებული ზარალდებოდა, იმიტომ რომ უსინდისო ინსპექტორი, უსინდისო დამსაქმებელს ურიგდებოდა და ყოველთვის დაზარალებულის ბრალეულობით ხდებოდა
ხდებოდა ხოლმე უბედური შემთხვევები. Არც ერთი წელი, არც ორი წელი, არც სამი წელი და არც ექვსი თვე არ ჭირდება შრომის ინსპექციის ჩამოყალიბებას. Ზუსტად ვიცით, როგორი უნდა იყოს შრომის ინსპექცია, ზუსტად გვაქვს ეს გამოცდილება და ეს კომპეტენცია. დღესაც შევთავაზე მთავრობას, რომ უხელფასოდ ვარ მზად იმისთვის, რომ ამ სტრუქტურას მოგცენ ბერკეტები და ჩვენ თვითონ დავანახებთ, როგორ უნდა გამოიყურებოდეს და რას უნდა აკეთებდეს ეს სტრუქტურა, მაგრამ საქმე არის კეკლუჩი, რომ ევროპელებს დავანახოთ, რომ დასავლეთს დავანახოთ, რომ ჩვენ აქ რაღაც სტანდარტებს ვნერგავთ და ასე შემდეგ. რა არიცოდენ? ზეგანაკვეთურთან დაკავშირებით, შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ასოციაციის თავისუფლებასთან დაკავშირებით, დამცავი იმპლემენტაციის აღსრულების მექანიზმები, რომ არ ახდა ამ ყველაფერს, მაგრამ ჩემზე უკეთესად იცოდენ, მაგრამ სურვილი არ არის. პოლიტიკური სურვილი არ არის. რატომ? იმიტომ, რომ ნეოლიბერტანიანული იდეოლოგია ბიბლიაზე და ყველაფერზე წმინდაა იმ ადამიანებისთვის, ვინც ეკონომიკის დომინანტობას, ბიზნესის დიქტატს უზრუნველყოფენ ამ ქვეყანაში. ეს არის პარლამენტი, ეს არის მთავრობა, რომელიც წარმოადგენს ბიზნესის განუყოფილ ნაწილს, რაც აღნიშნა კიდევაც პარლამენტის თავმჯდომარე, კი ქონდა სხვა განცდები როგორც შრომის ინსპექციასთან, ისე სოციალურ პრობლემებთან დაკავშირებით, მაგრამ კონსულტაცია, რომ გავიარეთ ჩვენს, ესე ვთქვათ, დამსაქმებელ ბიზნესმენებთანო, მათ უარი თქვეს ამასთან დაკავშირებით. ეხა რა საქართველოს მოქალაქეს რატო უნდა კითხონ, როგორი უნდა იყოს ეს? ზუსტად ვიცით ეს როგორი უნდა იყოს. აი მაგ თემაზე დაგიბრუნდებით, აქ ქაბატონ ელზას აქვს პატრა გამოხმაურება თქვენთან. ან კონკრეტულ საკითხზე თუ არ ვსვები ნეოლიბერტალიანულ მიდგომებზე, აქვს მას თავისი კომენტარი, რომ ამ მხრივ ყველაფერი მეორეხარისხოვანია ხელისუფლებისთვის. მე მინდა დასტურად მოვიყვანო თუნდაც ის მაგალითი 10-10 ევროს, როდესაც შედგა სამხრივი კომისია, რომელსაც თავად ჩვენი მინისტრი ხელმძღვანელობდა, და ეს არის სამხრივი კომისია, რომელიც შედგება პარიტეტული პრინციპებით დაკომპლექტებულია, როგორც სახელმწიფო უწყებების სამინისტროების წარმომადგენლებით, მინისტრ რაც ასევე სოციალური პარტნიორების წარმომადგენლებს, სადაც ერთ-ერთი უნიშნულოვანესი საკითხი სწორედ შრომის უსაფრთხოების ამ კონკრეტული ამ კანონპროექტის ინიცირება გახლდათ, რაზედაც მინისტრის დავალებით იყო მიცემული ეს დავალება, სადაც ჩვენს უწყებებს სოციალურ პარტნიორებთან ერთად გადაეცათ მათ ეს კანონპროექტი შენიშვნებისათვის და წინადადებების წარმოსადგენად, რაზედაც ჩვენ მივიღეთ მათ შორის პროფესიული კავშირების გაერთიანებიდან მივიღეთ შენიშვნები, ასევე ბიზნესის წარმომადგენლებიდან, და გვაქვს ასევე შენიშვნები სახელმწიფო უწყებებიდან, რაზედაც დაიწყო უკვე აქტიური განხილვები, რაც დასასრულს უახლოვდება, და შესაბამისად ეს არის იმის დასტური, რომ როდესაც ამობენ ამბიციური პოლიტიკა არ გაჩნდა, სწორედ ეს არის ის მაგალითი, როდესაც სახელმწიფომ აქტიურად გადადგან აბიჯი სწორედ ამ შრომის უსაფრთხოების კანონპროექტის შესამუშავებლად, და უკვე მზად არის ეს კანონპროექტი, რომელიც მალე დამტკიცდება. აი ბანერაკის აქვს რეპლიკა, უკაცრავად დიახისმენ. ქალბატონ ეზა, 10 თებერვლიდან დღემდე გარდაცვლილი არის 11 ადამიანი. თითოეული დღე, თითოეული საათი ნიშნავს იმას, რომ უფრო ბევრ მოქალაქეს ვკარგავთ, უფრო ბევრ ოჯახს ვაუბედურებთ იმ სტანდარტებით, რომელიც ქვეყანაში არის. 10 თებერვლამდე წლებია, და ეს თქვენ ყველაზე კარგად იცით, რომ პროკავშირები აყენებდა საკითხს შრომის ინსპექციასთან დაკავშირებით, შრომის სტანდარტებთან დაკავშირებით, და ამავე დროს შრომის ინსპექციას ინფორმით, რომ ის იყოს მხოლოდ და მხოლოდ უსაფრთხოებაზე ორიენტირებული, არასაკმარისად მიიჩნევდა შრომით უფლებებთან დაკავშირებით, კიდევ უფრო ვარესი მდგომარეობაა, და 70-80% სასამართლოებში სწორედ შრომით უფლებებთან დაკავშირებით, ანუ იმ საკანონმდებლო სივრცესთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანაში არის დადგენილი, ჩაქუჩდარტყმული, მაგრამ მოქალაქეები ამით ვერ სარგებლობენ და ვერ იღებენ შედეგებს. აი ეს შენიშვნები გვქონდა წლების განმავლობაში, ეს შენიშვნები გვაქვს დღესაც, და ეხლა გამოძიება ჩატარდება, დამნაშავეს, და ეს დამნაშავე იქნება რაღაც, ნუ ბრიგადის უფროსი ან რაღაც დირექტორის მოადგილის მოადგილე, და ეს სიტუაციას არ ცვლის. ან რა გამოძიება ჭირდება, ზუსტად ვიცი, და მაქვს აი აქ ჩემს ხელთ არის დასკვნა უკვე პროკავშირების პირველადი მონაცემები, რომელიც ჩვენმა შრომის ინსპექტორმა ჩაატარა, სადაც ნათლად წერია, რომ ჩამკეტი ამ იმას რა ქვია ეგრეთ წოდებულ ლიფტს, ამ ბაგირს,
არქონდა და თუ რაღაც უბედური შემთხვევა მოხდებოდა, აუცილებელი იყო მათ შორის დღეს არსებული რეგლამენტის და ნორმების მიხედვით 32 მუხლის მეხუთე პუნქტის მიხედვით, რომ ეს დამცავი საშუალება ქონოდა. მეორე საკითხი, ამ ადამიანებს არ ქონდათ დამცავი ღვედები და ისინი რაიმე მხარ ნიადაგს მიბმული არ იყვნენ, რომ უბედური შემთხვევაში 400 მეტრზე სივრცეზე და პერიმეტრზე რომ მუშაობს ადამიანი, რომ ის მისი სიცოცხლე და მისი სიცოცხლის რისკი ყოფილიყო გარკვეულწილად მინიმუმამდე დაყვანილი. განა შემთხვევები არ ხდება შახტებზე, განა უბედური შემთხვევები არ ხდება ავსტრალიაში, ამერიკაში. შევადაროთ ამერიკის შეერთებულ შტატებში რამდენი შახტა მუშაობს, რა რაოდენობის ადამიანებია იქ დასაქმებული ამ პროფესიით და 9 ადამიანი ყავთ გარდაცვლილი. იმ დროს, როდესაც 57-ია საქართველოს. აბა ეხლა ამას არ ჭირდება ადეკვატური მიდგომა და ამას რაღაც სამხრივი კომისიები, შეხვედრები და ასე შემდეგ. ამ პასუხისგებლობას მე საზოგადოება არ იღებს და რჩება მთავრობა მარტო თავის დამსაქმებელ დამსაქმებელთან. მადლობა ნერაკლი, ქავატონელზე, აი ნახეთ პროფკავშირებმა უკვე გაარკვია რა კონკრეტული გვითხრა, რატომ გასწრებენ, თქვათ, ისინი უფრო სტრაფად როგორ ახერხებენ, თქვათ, გვითხრან რომ ლიფც არ ქონდა ჩამკეტი, რომ ადამიანები არ იყვნენ ღვედებით დაბმული. აი თქვენ რატომ არ მოგხარეთ, თქვენ კითხეთ ცოტა ხნის წინ. ჯერჯერობით თავს ვიკავებთ, მთლიანად გაშოქდეს ეს სურათი, ვინაიდან როგორ გითხარით, ყველა უწყების კომპეტენცია უნდა გამოიკვეთოს ცალსახად და შესაბამისად, რა თქმა უნდა, იქ როგორ გითხარით, ეს კითხვები ეხებოდა როგორც დამცავ საშუალებებს, მაგრამ ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებით, როგორ იყო დაცული ექსპლუატაციის ნორმები, ეს ნამდვილად არ შედის ჩვენს კომპეტენციაში, ჩვენი შესწავლის საგანი ნამდვილად არ არის. თუმცა როგორ იყო ინსტრუქტაჟი, ამაზე მე ვახსენე, მაგრამ ვიდრე არ იქნება საბოლოო პასუხი, ამიტომაც თავს ვიკავებ საბოლოოდ. კარგით, მოდით ლინა ღვინიანძესთან გადავალ, ჩვენ პრაქტიკულად აი მინდა რომ ვისაც ახლა მოგმართავთ რაღაცნაირად დასკვნის რეზიუმეს სახით კონდეს თქვენს აი ამ ნაწილს განცხადებების. მაინტერესებს თქვენი მოლოდინი. აი რა უნდა მოხდეს ახლა საიმისოთ, რომ აი ეს შემთხვევა, ეგრეთ წოდებული кейსი, რაღაცნაირად პრევენციის წინაპირობა გახდეს ყველასთვის, ვისაც აქვს პოტენციურად ეს პრობლემები, მძიმე აი ეს შესაძლებლობა უდგათ, რომ შეიძლება საწარმოში რამე მსგავსი დაემართოთ. ფაქტი გამოვთქვამდი იმეც, რომ ეს შემთხვევა იქნებოდა გარდამტეხი, მაგრამ ძალიან გულწრფელად რო გითხრათ, ძალიან პოზიტიურ მოლოდინები არ გვაქვს არც სახელმწიფო პოლიტიკასთან მიმართებით, რადგან ჩვენ ხედავთ თუნდაც ის, რომ მაგალითად მართველი გუნდი, რომლის დეკლარირებული პოლიტიკა იყო შრომის უფლებების დაცვა, მეხუთე წელს მისი მართველობიდან კიდევ ამბობს, რომ სარეკომენდაციო სისტემას ქმნის ის მხოლოდ და უფრო კარგად წინ წასვლას არ შეუძლია. ქალბატონელზე საუბრობდა უსაფრთხოების კანონზე, რომელიც 4 წელი ამუშავდება სამინისტროში, 4 წელი არსებობს ვერსია, რომელიც ვერადავერ გახდა დამტკიცებული პარლამენტის მხრიდან. ბუნებრივია, ჩვენ შეიძლება თავიდან გაგვეზიარებინა სახელმწიფოს არგუმენტები იმაზე, რომ ძალიან დიდი იყო ნაწყვეტი, როცა ინსპექცია გაუქმდა, მათქოს ჭირდებოდათ გარკვეული პერიოდი, პილოტური რეჟიმი და ასე შემდეგ, მაგრამ ბუნებრივია, მეხუთე წელს მათი მართველობიდან ვეღარ გავიზიარებთ ამ არგუმენტებს და ვამბობთ, რომ აქ და ახლა უნდა მოხდეს ძალიან ცხადი ნაბიჯების გადადგმა სახელმწიფოს მხრიდან. ეს არის კანონმდებლობა, უსაფრთხოების სტანდარტების დადგენა, ეს არის ინსპექტირების საზედამხედველო სისტემის შექმნა, მთელი სახელმწიფო სისტემის ამუშავება იმისთვის, რომ ამგვარი შემთხვევების დაზღვევა მოხდეს. და ყველაზე მთავარი, რაც სახელმწიფომ ძალიან ცხადად უნდა აჩვენოს, ეს არის პოლიტიკური ნება. მხოლოდ სისტემის შექმნა, ჩვენ ხვალოს რო შევქმნათ შრომის ინსპექცია, თუ არ იარსებობს სახელმწიფოს პოლიტიკური ნება, რომელიც ცხადად იტყვის, რომ ადამიანების სიცოცხლის უფლება სამუშაო ადგილზე არის ადამიანის უფლებების ნაწილი და სახელმწიფო იღებს ამაზე მისწილ პასუხისმგებლობას, ჩვენ ვერავითარ შემთხვევაში ვერ შევქმნით სისტემას, რომელიც გვინდა. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მინდა ვთქვა, ჩვენ საუბრობდით აი იგივე წყებული შემთხვევაში, განცხადებები კეთდებოდა იმაზე, რომ ადამიანები დაიშჯებიან, კომპენსაციას მიიღებენ ოჯახები და ასე შემდეგ. ეს არის ის მინიმალური, რაც შეიძლება მოხდეს რეაგირებითი პოლიტიკის შედეგად. რადგან ჩვენ საუბრობთ, არის პრევენცია და შრომის ინსპექტორების მთავარი ფუნქცია არის პრევენციული პოლიტიკის გატარება. მისი მთავარი სამუშაო უნდა მიიმართოს იმისკენ, რომ ადამიანები მაქსიმალურად იყვნენ დასხოვილი ამგვარი რისკებისგან. ჩვენ უნდა გქონდეს არც ერთი ან ძალიან ცოტა ამგვარი შემთხვევა ქვეყანაში. გიორგი არობელიძეს მინდა ვკითხო, აუდიტორი 115, რომელიც ასე ხშირად აპროტესტებს სხვადასხვა ადგილზე შრომის უფლებების დარღვევას, რამე კონკრეტული მოდელით ხელთ არის, თქვათ, რომ მიგიშვან, თქვათ, სივრცესთან და გითხრა, რომ შეცვალეთ, კი ბატონო, რა შეცვლიდით პირველ რიგში?
ბუნებრივია ჩვენ ვიზიარებთ იმ მოსაზრებას, რაზეც საუბრობდა ბატონი ირაკლი, საუბრობდა ლინა, რომ აუცილებელია ქვეყანაში ქმედითი შრომითი ინსპექციის შემოღება და არსებობს კონკრეტული კონცეფციები, თუ როგორ უნდა განხორციელდეს ეს. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ქმედითი შრომითი ინსპექცია ჩვენ დასავლურ ქვეყნებში ხდება ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის დასაწყისიდან და რეალურად ჩვენთან დღეს ამაზე მიმდინარეობს დისკუსია, გვინდა თუ არა ეს. ანუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ გვინდა თუ არა ქვეყანაში იყოს მე-19 საუკუნის წესრიგი და თითქოს შემდეგ პოლიტიკოსები გამოვლენ და გვესაუბრებიან იმაზე, რომ თითქოს მათ აქვთ რაღაცა დასავლური ფასეულობები და მისწრაფვენ ევროპისკენ. ევროპა პირველ რიგში არის სოციალური დაცულობა, ადამიანის გარანტირებული ადამიანის უფლებების დაცულობა, შრომითი უფლებების დაცულობა და პირველ რიგში აუცილებელია სწორედ აქცენტი გაკეთდეს ადამიანების უსაფრთხოებაზე სამუშაო ადგილას და ჩვენ ქალბატონმა ელზამ რაც ილაპარაკა იგივე რიტორიკა გვესმის წლებია სხვადასხვა სახელმწიფო უწყების წარმომადგენლების მხრიდან, რომ ბიზნეს ინტერესები, რომ ბიზნეს უნდა შეუთანხმოთ და ასე შემდეგ და ერთხელ არც ერთ ჩინოვნიკს არ უთქვამს ის, რომ ხალხის ინტერესი რა არის, ხალხს რა უნდა შეუთანხმოთ, რომ საჭიროა ხალხის ჩართულობა თუნდაც იგივე სხვადასხვა ტიპის დოკუმენტის შემუშავებისას და ასე შემდეგ. ჩვენი როგორც წინა ასევე ამჟამინდელი ხელისუფლება ორიენტირებულია იმაზე, რომ რაღაც ბიზნესი იყოს სასათბურე პირობებში, რომ არ ვიცი, მე პირადად მრჩება ის განცდა, რომ კონკრეტული ადამიანების ინტერესები იკვეთება თუნდაც სახელისუფლებო გუნდი და ამ ბიზნეს და მათი ინტერესია ის, რომ არ მოხდეს ქმედითი შრომითი ინსპექციის შემოღება. რამე კონკრეტული ინფორმაცია გაქვთ ეს უბრალოდ თქვენი აზრია და კონკრეტული ინფორმაცია საზოგადოებისთვის ცნობილია თუ რამდენი მილიონერი ყოს მაგალითად პარლამენტში და ბუნებრივია ამ თითოეულ მათგანს აქვს ის ინტერესი, რომ რაც შეიძლება მინიმალური რეგულაცია ქონდეს ბიზნესს. ვიცით სხვადასხვა მთავრობის წარმომადგენლების კავშირი სხვადასხვა ბიზნესებთან, რომელიც ხილებული არიან ადამიანების ექსპლუატაციაში. უამრავი ამის მაგალითია, ჩვენ შეგვიძლია, არ ვიცი, ალბათ ცალკე გადაცემას დაუთმოთ ამას თუ და ფიქრობ, რომ ქმედითი შრომითი ინსპექციის შემოღება სწორედ ეს ადამიანები ეწინააღმდეგებიან პირველ რიგში, ვისი ბიზნეს ინტერესებიც იკვეთება სამთავრობო. მადლობა გიორგი, ხავდონ ელზას მინდა აგერ დაუბრუნდეს სტუდიაში და უკითხო, შრომითი ინსპექცია ეფექტური არის თუ არა პერსპექტივაში ქვეყანაში, როდესაც აი ასეთი შტაბეშტილება რჩებათ საქმეში კარგად ჩახედულ ადამიანებს, ისეთებს, ვინც ახლა ჩვენ ეთერშიც ყავს, კომპეტენტურებს, რომ ქვეყანაში სოციალური უფლებები მოქალაქეების დასაქმებულების ეწირება ბიზნეს ინტერესებს. მე კიდევ ერთხელ დაგიდასტურებთ, რომ თვითონ სახელმწიფოს და მთავრობის პოზიცია გახლავთ ეფექტიანი შრომის ინსპექციის დაფუძნება და მისი დანერგვა იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს პირობები და შემცირდეს ის სტატისტიკა, ვინაიდან აქაც ითქვა განვითარებულ ქვეყნებში, სადაც ეს წლობით გამოცდილება გააჩნია შრომის ინსპექცია, სამწუხაროდ იქაც ხდება ფაქტი, მაგრამ კლებადი ტენდენციები და ამიტომაც სწორედ ამ მიმართულებით იყო აქტიური ნაბიჯები გადადგმული. მე მითხა შევახსენო ჩვენ სტუმრებს ვალდებულება, რომ ასოცირებით აქვს ქვეყანას აღებული ის კანონპროექტი, რომელიც ძალაში უნდა შევიდეს 2019 წელს და რომლისთვის 2013 წლიდან დაიწყო ჯერ კიდევ მოსამზადებელი ეტაპი, 2017 წლისთვის უკვე მზად არის სახელმწიფომ, ჩვენი სამინისტროს კონკრეტულად, სადაც მომზადებულია ის კანონპროექტი, მინდა საზოგადოებამ იცოდეს ამის შესახებ, რომ ეს არის ის პროექტი, რომელიც მოაგვარებს პირველ რიგში და უყონებლივ მძიმე მავნე და საშიშპირობებიან მძიმე მაღალი რისკის საწარმოებში, სადაც ადამიანების და დასაქმებულების უბედური შემთხვევების რისკია და მათი სტატისტიკა არის მზარდი სამწუხაროდ და მათზე რეაგირება მოხდეს. ეს არის მიღებული ერთიანი რა თქმა უნდა ქვენი სამინისტროს მიერ მომზადებული. ეს არის სამინისტროში რა თქმა უნდა ჩართულობით სოციალურ პარტნიორებთან ერთად. თქვენ ფიქრობთ, რომ ამ საკითხში ხელისუფლება ერთიანია? ამასაც სრული პასუხისგებლობით შემიძლია რომ ეს საჭიროა. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც გულისხმობს და თავად ასოცირებაშიც არის მეტოპობრივი დაახლოება სტანდარტებთან. პირველ რიგში შეთანხმება არის ერთიანი, დადგეს მძიმე მავნე და მაღალი რისკის საწარმოებში აუცილებლად ეფექტიანად განხორციელდეს შემოშენებული. აი ბატონ ირაკლი, მინდა მაინც ფინალში გთხოვო თავისი რეზიუმე, ბატონ ირაკლი, პერსპექტივას რას ხედავთ? ახლა ჩვენ გვითხრეს, რომ კანონ პროექტი მზად არის. კალოტონინო, მოკლედ კალოტონმა ელზამ ახსენა ასოცირების ხელშეკრულება. ასოცირების ხელშეკრულებაში რომ რაღაც წერია,
ეს მაჩურის გახლავთ პროკავშირების დამსახურება. აქ რომ ვერავის ვერაფერი შევაგნებიეთ იმ პერიოდში, ევროპიდან მოუარეთ და ევროპიდან დავატანეთ ძალა მაშინდელ საქართველოს მთავრობას, რომ ეს ასოცირების ხელშეკრულებაში ყოფილიყო. მეტი ჩვენ ვერ მოვახერხეთ. დღეს ასოცირების ხელშეკრულება და ევროპელებს კი არ უნდა ჩავაბაროთ ანგარიში. ჩვენ საჭიროება გვაქვს, დღეს ყოველწამიერი საჭიროება გვაქვს, რომ ჩვენს მოქალაქის უსაფრთხოება, ჩვენი მოქალაქის უსაფრთხოებაზე ვიზრუნოთ. რატომ ველოდები 17, 19 წელს და ასოცირების ხელშეკრულებით? როცა დღეს გვაქვს ამის კომპეტენციაც, უნარიც, გამოცდილებაც, როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი? უფრო მეტიც, ეს ტრაგედია უნდა იყოს მთელი ქვეყნისთვის, ხო? პროკავშირება თავის სტრუქტურაში გლოვის დღეებად გამოაცხადა ეს დღეები. სახელმწიფოს ესეც კი არ გაუკეთებია, რომ ეს ტრაგედია რეალურად ნიშანი იყოს, რეალურად ათულის წერტილი იყოს იმისა, რომ ძალიან ფორცირებულად, ძალიან სწრაფად რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ხვალ ახალი სიცოცხლე არ გაიწიროს, ხვალ ახალი ოჯახი არ დაობდეს. ნეტა იცოდეთ, ორ მათგანს ვიცნობდი რა მდგომარეობაში და როგორ არიან ისინი გაზრდილები და რა სიტუაცია ჰქონდათ, როგორ შრომობდნენ, რა ოჯახი როგორ ჰქონდათ მოწყობილი. აქიდან ამ რა კურსიდან გადახედონ, იმათ ტყავში, იმათი ოჯახების ტყავში და სულში ჩაჯდნენ და მერე როგორ იქნება ეს ასოცირების ხელშეკრულებაზე ამერიკული სავაჭრო პალატის თუ იმ სოდაგრების, რომლებიც პარლამენტში თუ მთავრობაში არიან მოკალათებული, ერთი იმათი ტყავიდან გადახედონ ამ სიტუაციას. სწორედ ამ დღის წესრიგს არ მივყვებით, ბატონო ირაკლი, სწორედ ამიტომაც არის 2005-წლიანი ვადი შესაძლებელი გადაგულება. ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს ეს კომპეტენცია. ხო, ვიცით, რომ როგორი უნდა იყოს შრომის ინსპექცია, მათ შორის ამ ეკონომიკაზე მორგებული, ისე რომ კი ბატონო იყოს ეს ოქროშუალედი, რომ ბიზნესი არ გაგექცეთ, არ დაიქცეს, სამუშაო ადგილები არ მასდებო, არ უქმდებოდეს. ხო, ვიცით, რომ ეს ოქროშუალედთან დაკავშირებით მზად ვართ, რომ შემოვიდეთ დიალოგში. არ გვინდა რომ დომინანტი იყოს და დომინანტი იყოს დასაქმებული ადამიანი, როგორც ახლა დღეს ბიზნესი დომინირებს დასაქმებულზე. აი, აქ ისე გამოვიდა, რომ თითქოს შექმნილი სიტუაცია არის დასავლურ სტრუქტურებთან საქართველოს ურთიერთობების, ვთქვათ, საფუძვლზე ბრალი, იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულება ამას ითხოვს რაღაც ვადებში. ასე ვადამდელად ვადამდელი ასე წარმოაჩენს ხელისუფლება პროცესს. ყველაზე კარგად იცის, რომ როგორ შემოუარა პროკავშირებმა იმ პერიოდში ევროპიდან და როგორ რა მეთოდებით, სხვადასხვა კომისრების, სხვადასხვა სტრუქტურების მეშვეობით როგორ ჩავადებიეთ ეს მოხდა. ანუ გამოდის, რომ ევროკავშირი არ ითხოვს ამ თვალსაზრისით, რომ ვიაროთ ნელა, ხო? იმიტომ რომ თავისი მოქალაქეები ევროკავშირს შესანიშნავად ყავს დაცული მსგავსი პრობლემა. რა თქმა უნდა. ერთი საკითხი მინდა დავამატო აუცილებლად. ქვეყნებში, სადაც ეფექტიანია და გამართულია ისეთი შრომის ინსპექტირების ინსტიტუტი, ასეთ ქვეყნებში საკმაოდ მაღალია ასევე ბიზნესის კორპორაციული სოციალური პასუხისგებლობის თემა, რომელიც შეიძლება განვიხილოთ როგორც რბილი კანონი, რომელიც შესაძლებელია სამართლებრივად სავალდებულო არ იყოს ბიზნესისთვის, მაგრამ ბიზნესმა, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ ის არის წარმატებული, ასევე მან უნდა იზრუნოს, პარალელურად უნდა ისრულოს, რომ გააუმჯობესოს საკუთარი თანამშრომლების საკუთარი სამუშაო გარემო, იმისათვის რომ მან მიიღოს სარგებელი, გრძელვადიანი სარგებელი. თქვენ კარგად იცით, ეს არის კეთილინება და არჩევანი, რომლის კულტურა უნდა განვითარდეს ასევე ქვეყანაში, თუმცა ის იმას არ ნიშნავს, რომ ქვეყანაში ასევე უნდა არსებობდეს ეს კანონები. ბატონო ირაკლი, რას ნიშნავს? ანუ რომელი იქნება კარგი დედის და მამის მიერ ან კარგად აღზრდილი ოჯახში ბიზნესმენი, რომელიც სოციალურ პასუხისმგებლობას აიღებს, ამაზე უნდა იყოს სახელმწიფოს შესაბამისი ჩარჩოები და იმ ჩარჩოებში, იმ სივრცეში მოაქციოს ყველას განცდები, ყველას ემოციები და ყველას სურვილები. რა, ვიღაცას აქვს მონათმფლობელური ნოსტალგიები, ვიღაცას აქვს ისა ბოლშევიკური მოთხოვნები და ასე შემდეგ და რა უყოთ მე? საზოგადოება ჭრელია და ეს სტანდარტები უნდა შექმნას სახელმწიფო. სახელმწიფო იმისთვის გვინდა და იმისთვის ვიხდით გადასახადები. გისმენთ ხა ბატონო ელზა? მთელი სისტემის ეს კომპლექსურობა იმაში მდგომარეობს, რომ საკიდე, როდესაც
ეს სისტემა გაუქმდა სამწუხაროდ რაღაცა გარკვეული საკითხების პასუხისგებლობა დაუნაწილდა სხვადასხვა უწყებებს. მე ვარ, როდესაც ვახსენე ჩვენი საქმიანობა, ჩვენი შრომის პირობების შემოწმების ერთ-ერთი საგანი თუ არის სახანძრო უსაფრთხოება, ალბათ დამეთანხმება ბატონ ირაკლი, რომ სახანძრო უსაფრთხოების თემა ასევე გადანაწილებულია სხვადასხვა სტრუქტურებში. აი ეს საკითხებიც არის მოსაგვარებელი, სწორედ ამ მიმართულებით არის იმისათვის, რომ თვითონ ამიტომაც არის ეს ერთობლივად ამაზე ჩვენ არაერთხელ გვიმსჯელია ბატონ ირაკლი და სწორედ ეს უნდა გაიმართოს, რომ არ მოხდეს ორმაგად დაჯარიმება და ორმაგად დაბეგვრა ბიზნესის, რომლებიც თითქმის რაც განმავლობაში იყვნენ ჩვენთან ერთად, მირაკლი პეტრიაშვილს, გიორგი არუბელიძეს, ლინა ღვინიანიძეს, ელზა ჯგერენაიას. ჩვენ დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ ბუშკოვის ვიზიტი საქართველოში. ჩვენ ამ თემაზე და კიდევ საგრაო მიმართულებით მომხდარ საინტერესო ამბებზე, მათ შორის ტრამპთან შეხვედრაზე გვექნება საუბარი ნინო გოგუაძესთან, პარლამენტის საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარის პირველ მოადგილესთან, ასევე გუბა სანიკიძესთან, ნიკოლოზ ფაშაკიძესთან გვექნება დებატები ძროებით. ტურისტი ლუშკოვი მას უმასპინძლეს, უგალობეს, მოუსმინეს, ვითხრა რომ კარგი იქნება თუ კი ოკუპაციას შევეგუებით. მე მაინც ვფიქრობ, რომ აფხაზეთი სხვა ქვეყანაა, ეს სულ სხვა ხალხია, ასია ოსეთიც. ბუნებრივია არსებობს გარკვეული ნოსტალგია და ბრაზი, მაგრამ ვფიქრობ საქართველო ამ რეგიონების ჩამოშორების შემდეგ მომავალში უკეთ იგრძნობს თავს. освободившись от этих регионов, чувствует себя будет лучше намного. ტურისტი ბაიკერები მათ გვითხრეს, რომ კარგი იქნება თუ კი საკუთარ ვეტერანებს მოვუძღოთ. მე მივედი ვეტერანთან დღეს და ისპიროდა. ყურადღება მათ ნამდვილად არ ყოფნით. ისინი ვერ ხედავენ, რომ თქვენ აფასებთ იმას, რაც მათ გააკეთეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო გვითხრა, რომ ლუშკოვს პასპორტში წესრიგი ჰქონდა. ზოგადად კი გურჩიეს, რომ არ ვიღებოთ. არ მოდიან დამშვიდდეს. პოლიტმეტრში დღეს ოკუპირებული ქვეყანა, სადაც კანონდამრღვევ ტურისტ შეუძლია თავისუფლად შემოვიდეს, იმოძრაოს და რჩევებიც მოხდეს და შერჩევითი პოლიტიკური მეხსიერება. ბუშკოვი თავის მეუღლესთან ერთად ჩამოსული საქართველოში, მაგონდება სხვადასხვა პავლენებით, როდესაც მერი იყო პუტინთან დაპირისპირებით, იქამდე კიდევ საქართველოში დანგრეულია პირველი სკოლის რეაბილიტაციაში. სხვა მოგონებები ამასთან დაკავშირებით, ლუშკოვთან დაკავშირებით არ არის. პატარა ქვეყანა, სადაც ნამგალი და ურო შეიძლება ისევ შემოხვდეთ. და დიდი პოლიტიკა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვაშინგტონში პოზიტიური გზავნილები მიიღო. პოლიტმეტრში დღეს აქვს თუ არა ოკუპირებულ ქვეყანას დღის წესრიგი და ზუსტი ცოდნა იმის, თუ რა უნდა. ენდეთ პოლიტმეტრს. პოლიტმეტრი დაბრუნდა ეთერში. მოსკოვის ყოფილი მერის ტურისტული სულა საქართველოში მოგლესთან ერთად, რატომ გამოიწვია ქვეყნის ტერიტორიაზე მისმა შემოსვლამ პროტესტი და შეკითხვები. რუსეთის დედაქალაქის ყოფილი მერი ისპირია, რომელიც არათუ არაერთხელ არის ნამყოფი ოკუპირებულ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, არამედ და არათუ ახლა გასცა რჩევა პირველად იმის შესახებ, რომ საქართველო უკეთესად იცხოვრებს ოკუპირებული ნაწილების გარშე, არამედ ჯერ კიდევ 2007 წელს მან მიმართა რუსეთის ხელისუფლებას, რომ ეცნოთ აფხაზეთს ის დამოუკიდებლობა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ორი დღის თავზე გუშინ საღამოს განმარტა, რომ მათ ხელთ არსებული ინფორმაციით იური ლუშკოვი აფხაზეთში ბოლოს 2010 წელს არის ნამყოფი, მასზე არ დაწყებულა სამართალწარმოება, საქმეს გასული აქვს ხანდაზმულობის 6-წლიანი ვადა და ამიტომ მან საზღვარი უპრობლემოდ გადმოლახა. თუმცა თუ კი ჩავხედავთ საქართველოს კანონს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, ვნახავთ, რომ იური ლუშკოვმა არა მხოლოდ 2010 წელს დაარღვია კანონი, არამედ ამას პერმანენტულად განაგრძობს. კანონში ვკითხულობთ: ოკუპირებულ ტერიტორიებზე იგრძელება ნებისმიერი ტიპის სამეწარმეო და არასამეწარმეო საქმიანობა და თუ ასეთი მაინც ხდება მსგავს აქტივობაში მონაწილეობა, აი მონაწილე პირებზე და მათზეც კი, ვინც ამ საქმიანობასთან ირიბად არის დაკავშირებული, ხორციელდება სანქციები. ეს პუნქტი აწმყო დროშიც ვრცელდება იური ლუშკოვზე, ვინაიდან მოსკოვის ყოფილი მერი აფხაზეთში უძრავ ქონებას ფლობს და ბიზნესსაც აწარმოებს. რუსულ გამოცემებს თუ ვენდობით, ეს მისი კაპიტალის 10%-ია. მოდით ნახოთ, რა შედის მის ქონებაში. დავიწყოთ გაგრით: სანატორიუმი ამრა, პანსიონატები გაგრიფში და კოლხიდა, სასტუმროები ზლატი ევრატა და სანა. იური ლუშკოვს ეკუთვნის გაგრის სანაპიროს საკმაოდ დიდი მონაკვეთი.
ახლა ბიჭვინთა მისი კუთვნილება დასასვენებელი ბაზა ზალატაია გარა და აღმოსავლური პანსიონატების კომპლექსი, ეგრეთ წოდებული პიცუნდის კურორტი. სოხუმი. სოხუმში მას ეკუთვნის სასტუმროები რიწა, აფხაზეთი და სოხუმი. ასევე მიწა სოხუმის ცენტრში მასზე განთავსებული შემოსავლიანი ბიზნესით. Კლეთ ლუშკოვთან დაკავშირებით ასია საქმე, ის არ ღვევს ერთი შეხედვითად ჩანს კანონს ოკუპაციის შესახებ. მან უპრობლემოდ გადმოლახა საქართველოს საზღვარი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვა, რომ მის ხელთ არ იყო ლეგალური შესაძლებლობები იმისთვის, რომ დაეკავებინათ ან არ შემოეშვათ ან კონკრეტულ სანქციებზე ეფიქრათ. ნინო გოგუაძე უპასუხებს ახლა ქართული ოცნები და ჩვენ შეკითხვებს პარლამენტის საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. გამარჯობა ქაბოტელ ნინო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენ თუ იპოვეთ პასუხები კითხვებს ხვაზე რაუნდო და ლუშკოვს საქართველოში და როგორ მოხდა ის დამრღვევი ეჭვმიტანილი დარღვევაში კანონისა საქართველოს ტერიტორიაზე უპრობლემოდ. ნინა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად იმ პროცესების ფონზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის შიგნით და ჩვენი ქვეყნის გარეთ ხდება და იმ მნიშვნელოვანი ვიზიტების პარალელურად, რომელზეც უმჯობესია რა თქმა უნდა ეხლა ვისაუბროთ, ჩვენ მე სამწუხაროდ მიწევს ესეთ ფაქტებზეც კომენტარის გაკეთება და მე ნამდვილად გეტყოდით, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც პატივს არცევს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და მისი განცხადებები ქვეყნის სახელმწიფოს ინტერესების საწინააღმდეგოდ არის მიმართული, ბუნებრივი არ არის სასურველი სტუმარი ჩვენს ქვეყანაში. ჩემთვის უცნობია რა მიზნით იმყოფებოდა ეს პიროვნება საქართველოში, რა იყო მისი ამოცანა, მაგრამ ჩემთვის მთავარი არის ის, რომ ადამიანები, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არ არიან ჩემთვის მისაღების სტუმრები ჩემს ქვეყანაში და არ არიან არასასურველი სტუმრები. სწორედ ამიტომ ვსვამ შეკითხვას ქაბოტელ ნინო, ეჭვიც არ მეპარება თქვენს გულწრფელობაში პირადად ამ წუთში, თუმცა აი სწორედ მაშინ, როდესაც ჩვენ დღეს უნდა გველაპარაკო უფრო მნიშვნელოვან საკითხზე და აუცილებლად ვისაუბრებთ, მაშინ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მასპინძლობს მოულოდნელად ქვეყნის პრემიერ-მინისტრს, მაშინ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება სანქციებს უწესებს ქვეყნებს, ვინც გაბედავს და აღიარებს აფხაზეთს, ან ვინც ეს უკვე გააკეთა სანქციას იმ თვალსაზრისით, რომ აღარ დაეხმარება მათ აღარასდროს ფინანსურად, მაშინ და იქ ჩვენი ხელისუფლების ლიდერი ელაპარაკება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, ამ დროს ქვეყანაში შემოდის ადამიანი და ქვეყნის საზღვარი იმდენად უკონტროლოა, ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში, რომ თვითონ გამოდის, რომ ჩვენ არ ვცემთ პატივს საკუთარი ქვეყნის ინტერესს ამ შემთხვევაში. აი, რაღაცნაირად არ მოდის ეს ორი ამბავი შესაბამისობაში და სწორედ ამან გააჩინა სავარაუდოდ ასეთი კითხვა. გავიგე ნინო, არ ვიტყოდი ასე, რომ საქართველოს ტერიტორია, საქართველოს საზღვარი უკონტროლოა პირიქით. მე ვიტყოდი, რომ სამართალდამცავი ორგანოები ნამდვილად სწორად ზუსტად მუშაობენ ამ მიმართულებით. მე ამ შემთხვევაში დავაყნები სამართალდამცავების მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ფორმალური თვალსაზრისით მას მის მიერ წარმოდგენილ აი ამ სამგზავრო დოკუმენტებში არ ყოფილა ის შემაფერხებელი ფაქტორი, რომ მას მისთვის საზღვრის განმოკვეთის უფლება არ მიეცათ. თუმცა რა თქმა უნდა, არის აქ საკითხები, რომელიც უფრო მეტად არის დასაზუსტებელი. მე პარლამენტის წევრი ვარ, ბუნებრივია და ეს კანონი პარლამენტის მიერ არის მიღებული და კანონი იმისთვის იღება, ბუნებრივია რომ უნდა იყოს აღსრულებული. თქვენ მოიყვანეთ რამდენიმე მაგალითი და მე გეტყოდით, რომ რა თქმა უნდა მეტი ინფორმაცია არის საჭირო იმისთვის, რომ ზუსტად ვიცოდეთ ეს ადამიანი არ გოს თუ არა საქართველოს კანონმდებლობაში და ამის შემდეგ დგება უკვე საკითხი პასუხისმგებლობის იმ ადამიანების მიმართ, ვინც ადგენს არ ღვევს საქართველოს კანონმდებლობას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია რა თქმა უნდა არის მისაღები სამართალდამცავი ორგანოებისგან და ამ ეტაპზე მათი განცხადება არის ის, რაც გითხარით და იცით, რაც გაავრცელა სამართალდამცავი ორგანოებისგან. და ვიდრე გადავალთ იმ უფრო მნიშვნელოვან თემაზე, რაზეც თქვენ მიანიშნეთ თავიდანვე, მინდა მაინც ვიკითხო, ახავს თუ არა თქვენი ხელისუფლების იმიჯს, აი მსგავსი შემთხვევები, მაშინ როდესაც ოპოზიცია სულ ამბობს, რომ მაქვთ ეჭვი, რომ თქვენ გუნდში არ არის ერთიანობა, ვთქვათ, დასავლურ ღირებულებებთან ან დასავლეთისკენ სვლასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ამაზე ეჭვი სულ არსებობს.
Nino, მე ვფიქრობ, რომ ეს პოზიცია და ეს დამოკიდებულებები, თუნდაც ოპოზიციის მხრიდან გამოთქმული უკვე მოძველებული არის. დასრულებული უნდა იყოს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების საგარეო კურსთან დაკავშირებით და ერთსულოვნებასთან დაკავშირებით, აი ამ გუნდის, რომელიც ახლა ხელისუფლებაშია, საგარეო კურსთან მიმართებაში, მე მგონი რომ კითხვის ნიშნის ქვეშ უკვე აღარ უნდა იყოს. უკვე გასული არის ეს ეტაპი, როდესაც თუნდაც რიტორიკის დონეზე ამ საკითხს სვამდა ოპოზიცია. და ამას ძალიან ბევრი ფაქტი, ჩვენი მოქმედებები, ჩვენი საგარეო კურსი, ჩვენი ქვეყნის შიდა განვითარების ხედვა, გეგმა, პროცესი, ყველაფერი ამას მიუთითებს. ამიტომ მე მგონი რომ ეს საკითხი საერთოდ აღარ უნდა განვიხილოთ უკვე. და თუ კი გადავალთ, იმედი მაქვს რომ მალე გადავალთ იმ საკითხს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის დღეს ჩვენი ქვეყნისთვის, იქ კიდევ უფრო მეტს ვისაუბრებთ, რა არის ჩვენი გუნდის ერთსულოვანი პოზიცია საგარეო კურსთან დაკავშირებით. და საგარეო კურსი ის რომ არის საქართველო პროდასავლური ქვეყანა, ის რომ საქართველოს სურს განვითარება, ჩამოყალიბება როგორც ევროპულ ღირებულებებზე დაფუძნებულ ქვეყანას, მე მგონი ეს კითხვის ნიშანს არიწვევს. ის რეფორმები, ის პროცესები, რომელიც მიდის ამ ქვეყანაში, მხოლოდ ამაზე მეტყველებს. ამიტომ აქ მე მგონი რომ სხვა კითხვის დასმა უკვე და სხვა რაღაცა პოზიციის ქონა უბრალოდ საფუძველს მოკლებული არის და ალბათ აღარ არის უკვე ამისი ადგილი ჩვენს სივრცეში, რომ ესეთ შეკითხვები დაისვა. აი უბრალოდ ეს შეკითხვები მაინც გააჩინა, აი ბოლოს ვთქვათ, აი ამ კონკრეტულმა რამდენიმე ინციდენტმა იგივე 9 მაისთან დაკავშირებით, ბაიკერების შემოსვლაზე, მათ აქტივობებზე, ასევე ლუშკოვის თემამ, თუმცა ეს კითხვები რაღაცნაირად ამ წუთშიც თქვენ პასუხობთ რომ და ფიქრობთ რომ არის პასუხგაცემული ეს ნაკლებად ნამდვილად გამახსოვრებად, თუნდაც ნაკლებად მნიშვნელოვანი არის, უფრო მნიშვნელოვანი პროცესები მიდის ახლა ჩვენ ქვეყანაში, ჯობია იმაზე ვისაუბროთ. თუნდაც ბაიკერების თემასთან დაკავშირებით, თქვენ იცით რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამაზე გააკეთა ინფორმაცია, გავრცელა განცხადება ცოტა ხნის წინ და მათ ასე საჯაროდ გავრცელეს ინფორმაცია, რომ ისინი არ არიან სასურველი სტუმრები ჩვენი ქვეყნისთვის და ეს არის სახელმწიფოს პოზიცია, ეს არის ჩემი პოზიცია, ეს არის რატომ ჩემი პოზიცია. თუმცა ერთი ორი ბაიკერი მაინც საზღვარზე შემოვიდა, თუ კი არაპირებდნენ მათ შემოშებას, გამოდის რომ ვიღაცას ესე გამოეპარა, ან ვერ შეასრულა თქვათ ჯეროვნა თავისი მოვალეობა, პლუს შემოეპარა მოსახლეების განცხადებები, რაც იყო ამასთან დაკავშირებული, მაგრამ პერსონალურ სკოლაში და მე ნებისმიერ შემთხვევაში მე როგორც პარლამენტის ერთი წევრი გეუბნებით რომ ადამიანები, პიროვნებები მიუხედავად იმისა რომელი სახელმწიფოს მოქალაქეები არიან, როდესაც ეწინააღმდეგებიან, პატივს არცემენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს, ჩვენს არჩევანს, ჩვენი განვითარების პროცესს და იმ ხედვას, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენ ქვეყანასთან დაკავშირებით, ბუნებრივი არ არიან ჩვენი ქვეყნის სასურველი სტუმრები. არ არიან ჩვენთვის, ჩვენ პირადად ჩვენთვის მისაღები ადამიანები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამით ჯობია დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი და იმ ძალიან მნიშვნელოვან პროცესებზე ვისაუბროთ, რომელიც ახლა კი ბატონო, აუცილებლად გააძლიერებ თუ არ თქვა მიმართავ თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ თქვა მსგავს შემთხვევებში იყოს უფრო ყურადღებით თვლით თუ არა ამის აუცილებლობას, რაღაცნაირად გაიჟღერა თქვენს საუბარში იმანაც, რომ მეტი ინფორმაცია სასურველი იყო ქონოდათ. აი რაღაცა ტიპის გასაგებია რომ ერთი გუნდი ხართ, მაგრამ უკეთესად მუშაობისთვის არის თუ არა საჭირო, თქვა სარეკომენდაციო ხასიათის ოფიციალური თქვა მოსაზრება მაინც თქვენი ფრიდან. ნინო, ეს პროცესი, ეს სამუშაო პროცესი არის, ახლა თქვენ გუშინ და გუშინ წილდოთ მომხდარ ფაქტებზე მესაუბრებით, რა თქმა უნდა და რაღაც ინფორმაციები გავრცელდა უკვე ამასთან დაკავშირებით, რაღაც ინფორმაცია, მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიღებული აქვს საზოგადოებასთან. მეტი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის მივიღოთ და ეს ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი არის და ამ სამუშაო პროცესს არანაირი შეფერხება არ აქვს, ეს არის ყოველდღიურად ინფორმაციის გაცვლა პარლამენტს თავრობას შორის. კარგი, ეს მნიშვნელოვანი საკითხი, თქვენ თქვით რომ ბევრი რამ ხდება, კარგი. ალბათ გულისხმობდით პირველ რიგში ამერიკის ახალი პრეზიდენტისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის დაუგეგმავ შეხვედრას. ჩვენ ძალიან ზუგადი გზავნილი მოვისმინეთ, რომ საქართველომ მიიღო პოზიტიური ეგრეთ წოდებული მესიჯები ამერიკის ხელისუფლებისგან და პრაქტიკულად ის რომ ჯერ ევროპელ ლიდერებს არ შეხვედრია ამერიკის პრეზიდენტი და ჩამოართო ხელი გიორგი კვირიკაშვილი, რაღაცას რომ ნიშნავს ეს უკვე ფაქტი, ამ წუთებში ვრცელდება ინფორმაცია რომ ტრამპმა მიიღო რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი და შეხვედრას უწოდა. ძალიან კარგი, ასე თქვა მან, სირიის თემაზე იყო აქ საუბარი. როგორც ჩანს ეს მიმართულება ამ წუთში ტრამპის როგორც ახალი პრეზიდენტის ხედვაშია მოქცეული, სად არის საქართველო ამ პროცესში?
Nina, me vitqadero ara zogadi, ara me zalyan konkretuli gzavnelebi ikna am shekhvadridan chventvis gamogzavneli da ak me mgoni ori azrits ararsebobs amashi. Pirval rikshi martali mart sorat aghneshtet tken rom zalyan moklevadashi akhali administratsiis chamoqalibebidan da amerikis prezidentis archevidan sakartvelos premier ministrma magali tanamdebobis mtavrobis tsevrebma shezles rom aiseti magali donis shekhvadrebi ჩაეტარებინათ და ესეთი ძალიან ღია გზავნილები მიიღოთ ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორისგან. რას ნიშნავს ეს პირველ რიგში? პირველ რიგში ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ამერიკისთვის. ის რომ საქართველოს მხარდაჭერას განაგრძობს ამერიკის შეერთებული შტატები და ეს მხარდაჭერა მხოლოდ გაძლიერდება და მხოლოდ ახალ ეტაპზე გადავა. თქვენ იცით, რომ ეს იყო ძალიან მასშტაბური შეხვედრა და საინტერესო და მნიშვნელოვანი თავისი შინაარსის მხრივაც და თავისი მასშტაბურობის მხრივაც. შეხვედრა იყო პრემიერს და საქართველოს პრემიერს და ამერიკის პრეზიდენტს შორის, ასევე იყო შეხვედრა ვიცე-პრეზიდენტს და საქართველოს პრემიერს შორის, იყო შეხვედრა სენატში, იყო შეხვედრა სახელმწიფო დეპარტამენტში, ყველა დონის შეხვედრაზე. თავარი თემა იყო ბუნებრივია საქართველოსში მიმდინარე პროცესები, საქართველოს და ამერიკას შორის სტრატეგიული ურთიერთობის განვითარება და ამ ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადასვლა. თქვენ ალბათ მიაქცევდით ყურადღებას, რომ ამერიკის სახელმწიფო დივანმა პრემიერთან შეხვედრისას განაცხადა აი ამ ვიზიტთან დაკავშირებით, რომ სწორედ იმ რეფორმების გამო, იმ პროცესების გამო, განვითარების პროცესების გამო, რომელიც საქართველოსში მიმდინარეობს, საქართველოს და ამერიკას პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობის მხრივ ახალ ეტაპზე გადასვლის შესაძლებლობა ეძლევათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კონკრეტული. აი, რას გულისხმობთ, შეგიძლიათ მითხრათ, ამერიკის თავარი რა არის ახალი ეტაპი? რა ტიპის ეტაპი არის წინ? გეტყვით, იყო ერთი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ინფორმაციის გაცვლის უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივანს და პრემიერის მიერ ხელმოწერილი იქნა კონკრეტული შეთანხმება. ეს იმას ნიშნავს, ნინო, რომ საქართველოს როლი საერთაშორისო ურთიერთობებში, საერთაშორისო თანამეგობრობაში, საქართველოს ადგილის დაკავება და საქართველოს ფუნქციები გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ხდება და სულ უფრო და უფრო იკვეთება საქართველოს ფუნქცია საერთაშორისო თანამეგობრობაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგზავნილი არის. როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები ამ დონის თანამშრომლობას გთავაზობს, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს უფრო მეტი ინტერესი აქვთ ერთმანეთთან თანამშრომლობის. ახალი ეტაპი არის ურთიერთ თანამშრომლობის. ეს მხოლოდ ერთ რაღაცას ნიშნავს ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა სულ უფრო და უფრო საჭირო პარტნიორი ხდება საერთაშორისო თანამეგობრობისთვის. თქვენ ალბათ იმასაც მიაქცევდით ყურადღებას, რომ შეხვედრის ყველა დონეზე ამერიკის ყველა მაღალი თანამდებობის პირმა გააკეთა განცხადება საქართველოს განსაკუთრებულ წვლილთან დაკავშირებით ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში და იცით, რომ არის საქართველო ერთ-ერთი კონტრიბუტორი, მთავარი მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი ამ პროცესში. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო არის არა მხოლოდ მიმღები აი ამ საერთაშორისო მხარდაჭერის, არამედ თვითონ თავისი როლი, თავისი ფუნქციებით ერთვება იმ პროცესებში, რომელშიც მსოფლიოს ქვეყნები, წამყვანი ქვეყნები მონაწილეობენ და თავის ძალიან მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. რასაკურველია, რა აქვს, რატო აქვს ამას ჩვენთვის ესეთი მნიშვნელობა და რატო ვანიჭებთ ამას ამ მნიშვნელობას? ის, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს, რომ საქართველო არის მაგალითი, ეს კარგი მაგალითი დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით და უსაფრთხოების თვალსაზრისით რეგიონში და ის არის ამერიკისთვის სტრატეგიული პარტნიორი, ბუნებრივია ეს ნიშნავს მეტ მხარდაჭერას შენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ შენი ქვეყნის განვითარების, დემოკრატიული განვითარების პროცესი უფრო სწრაფად წავიდეს ქვეყანაში, ეკონომიკური განვითარების პროცესი უფრო სწრაფად წავიდეს ქვეყანაში. მოდით აი სულ ერთი წუთით გადავხედოთ წინა ერთი კვირა, რა ხდებოდა წინა ერთი კვირის მანძილზე და როგორ ხდებოდა აი ამ მხარდაჭერის სხვადასხვა დონეზე გამოხატვა და დაფიქსირება ჩვენი პარტნიორების მხრიდან. აი დავიწყებდი, მე ესე უწოდებდი წინა კვირას, ეს არის ახალი ტალღა ჩვენი პარტნიორების მხრიდან საქართველოს მხარდაჭერის. და იცით 30 კონგრესმენის წერილი პრეზიდენტის, ამერიკის პრეზიდენტის მიმართ, სადაც კონგრესმენები ცალსახად აღნიშნავენ იმას, რომ საქართველო არის მათი სტრატეგიული, ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი. ცალსახად აღნიშნავენ საქართველოს ხასუსვამენ საქართველოს ტერიტორიულ კონგრესმენები თქვენ მხარდაჭერის გაძლიერებას. მაგრამ რა არის კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი ამ საკითხში?
გაჩნდა ჩანაწერი, რომ მოუწოდებენ პრეზიდენტს, რომ დაიწყოს გახსნას მოლაპარაკება საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ამერიკა არის მსოფლიოში ნომერ პირველი ეკონომიკის მქონე ქვეყანა და იცით, რომ ევროკავშირთან იგივე ხელშეკრულებამ როგორი მნიშვნელოვანი წინსვლა მოიტანა და ამერიკასთან ბუნებრივია გაცილებით უფრო ესეთი სწრაფი იქნება ჩვენი ეკონომიკური განვითარება, სწორედ აი ამ პროცესში. მე თქვენი ხმა აღარ მესმის დავკარგე. არა, ჩვენ გესმის, თქვენ საუბრობთ ინგლისურად. ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რომელიც ამერიკელმა კონგრესმენებმა პრეზიდენტს თავიანთი განსხვავება. კი ბატონო, ჩვენ ცოტა დრო გვაქვს კონგრესმენები, შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ასევე წინაკვირას მოხდა. ეს იყო პირველად ჩაიწერა ამერიკის საბიუჯეტო კანონში, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ იქნება პარტნიორი მეგობარი არცერთი იმ ქვეყნის, რომელიც პატივს არცემ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ამერიკის ფინანსური მხარდაჭერა არ იქნება იმ სახელმწიფოების მიმართ, რომლებიც აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონებს როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებს ესე აღიარებენ. ეს არის ისეთი დონის ჩანაწერი, რომელიც ამერიკის კანონში გაჩნდა, რომელიც არის არამხოლოდ პრევენცია იმისი, რომ რომელიმე ქვეყანამ სამომავლოდ არ აღიაროს ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა. არამედ არის კანონი, რომელსაც მყისიერი შედეგი მოყვა. და თქვენ იცით, რომ კონკრეტული ქვეყანა, რომელსაც აღიარებული ჰქონდა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა, დადგა უკვე იმ ფაქტის წინაშე, რომ ან ამ პროცესს უნდა გადახედოს, ან ამერიკის საბადონინოს მართლა არის მის ჩვენი. ეს არის ძალიან ცალსახა, ძალიან კონკრეტული მხარდაჭერა ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მხრიდან. ეს რაც რა პროცესებიც ამერიკაში მიმდინარეობდა წინაკვირის მანძილზე. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მიერ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება, როდესაც იქნა ცალსახად დაფიქსირებული ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის შესახებ ევროპული ქვეყნების განაცხადი და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და არის ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი დოკუმენტი, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ არც ერთი ტერიტორიული არც ერთი ქვეყნის ოკუპირებულ ტერიტორიაში არც ერთ პროცესს სამართლებრივი შედეგი არ ექნება. ამიტომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან ბუნებრივია ურთიერთკავშირშია და ამიტომ უწოდებთ ჩვენ აი ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერის ახალ ტალღას, რომელმაც ჩვენ ქვეყანას ახალი შესაძლებლობები უნდა მოუტანოს და ახალი პერსპექტივები უნდა ჩვენ კი აღვადგინეთ ბუნებრივია კონტაქტი, მაგრამ სამწუხაროდ უკვე ვამთავრებთ დიდი პასუხისმგებლობა არის კითხვები ის პროცესი ის ის ვალდებულები, რაც ევროკავშირის წინაშე გვაქვს ნაკისრი, რაც ჩვენი ქვეყნის წინაშე გვაქვს ნაკისრი, ჩვენი ხალხის წინაშე გვაქვს. კარგი, მოკლედ წერტილი უნდა ვიპოვო და უნდა გავჭრა ხალბატონინოსთან საუბარი სამწუხაროდ, ვინაიდან მას არ ესმის და დემოკრატიული განვითარება ჩვენი ხალხური ამოცანა არის, რომ ეკონომიკა განვითარდეს ამ ქვეყანაში, რომ ადამიანებს თავიანთი სამსახური ჰქონდეთ და ეს არის დღეს რა გამოწვევები, რა ამოცანებით დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე. მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დადებითი პოზიტიური პროცესი და ჩვენ ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილე ვართ. და საქართველოს ნინო გოგოაძე იყო ეთერში საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. ჩვენ გადავდივართ შემდეგი ბლოკისკენ, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გუბასანიკიძე დემოკრატიული მოძრაობიდან نيكოლოს ფაშაკიძე მოძრაობა ახალი ერთობა საქართველოსთვის დროებით. ტურისტი ლუშკოვი მას უმასპინძლეს, უგალობეს, მოუსმინეს. ვიქრა, რომ კარგი იქნება, თუ კი ოკუპაცია შევეგუებთ. მე მაინც ვფიქრობ, რომ აფხაზეთი სხვა ქვეყანაა. ეს სულ სხვა ხალხია. ასია ოსეთიც. ბუნებრივია, არსებობს გარკვეული ნოსტალგია და ბრაზი, მაგრამ ვფიქრობ, საქართველო ამ რეგიონების ჩამოშორების შემდეგ მომავალში უკეთ იგრძნობს თავს. освободившись от этих регионов, чувствует себя будет лучше намного. ტურისტი ბაიკერები მათ გვითხრეს, რომ კარგი იქნება, თუ კი საკუთარ ვეტერანებს მოვუძლოთ. მე მივედი ვეტერანთან დღეს და ისტიროდა. ყურადღება მათ ნამდვილად არ ყოფნი. ისინი ვერ ხედავენ, რომ თქვენ აფასებთ იმას, რაც მათ გააკეთეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო გვითხრა, რომ ლუშკოვს პასპორტში წესრიგი ჰქონდა. ზოგადად კი გირჩიეს, რომ არ ვიღელვოთ. არ მოდიან დამშვიდდეს. პოლიტმეტრში დღეს ოკუპირებული ქვეყანა, სადაც კანონდამრღვევ ტურისტ შეუძლია თავისუფლად შემოვიდეს, იმოძრაოს და რჩევებიც მოხსეს და შერჩევითი პოლიტიკური მეხსიერება. ლუშკოვი თავის მეუღლესთან ერთად ჩამოსული საქართველოში მაგოდება სხვადასხვა პავლენებით.
როდესაც მე იყო პუტინთან დაპირისპირებით, იქამდე კიდევ საქართველოში დანგრეულია პირველი სკოლის რეაბილიტაციაში სხვა მოგონებები ამასთან დაკავშირებით, მოსკოვთან დაკავშირებით არა. პატარა ქვეყანა, სადაც ნამგალი და ურო შეიძლება ისევ შემოხვდეთ. დიდი პოლიტიკა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვაშინგტონში პოზიტიური გზავნილები მიიღო. პოლიტმეტრში დღეს, აქვს თუ არა ოკუპირებულ ქვეყანას დღის წესრიგი და ზუსტი ცოდნა იმის თუ რა უნდა. ენდეთ პოლიტმეტრს. ტურისტი ლუშკოვი, მას უმასპინძლეს, უგალობეს, მოუსმინეს. ვითხრა რომ კარგი იქნება თუ კი ოკუპაციას შევეგუებით. მე მაინც ვფიქრობ, რომ აფხაზეთი სხვა ქვეყანაა. ეს სულ სხვა ხალხია. ასია ოსეთიც. ბუნებრივია, არსებობს გარკვეული ნოსტალგია და ბრაზი, მაგრამ ვფიქრობ, საქართველო ამ რეგიონების ჩამოშორების შემდეგ მომავალში უკეთ იგრძნობს თავს. Освободившись от этих регионов, чувствует себя будет лучше намного. ტურისტი ბაიკერები, მათ გვითხრეს, რომ კარგი იქნება, თუ კი საკუთარ ვეტერანებს მოვუძლოთ. მე მივედი ვეტერანთან დღეს და ისტიროდა. ყურადღება მათ ნამდვილად არ ყოფნი. ისინი ვერ ხედავენ, რომ თქვენ აფასებთ იმას, რაც მათ გააკეთეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო გვითხრა, რომ ლუშკოვს პასპორტში წესრიგი ჰქონდა. ზოგადად კი გვიჩიეს, რომ არ ვიღებოთ. არ მოდიან დამშვიდდეს. პოლიტმეტრში დღეს, ოკუპირებული ქვეყანა, სადაც კანონდამრღვალ ტურისტ შეუძლია თავისუფლად შემოვიდეს, იმოძრაოს და რჩევებიც მოხდეს. და შერჩევითი პოლიტიკური მეხსიერება. ბოშკოვი თავის მეუღლესთან ერთად ჩამოსული საქართველოში. მაგობრდება სხვადასხვა პოვლენებით. როდესაც მე იყო პუტინთან დაპირისპირებით, იქამდე კიდევ საქართველოში დანგრეულია პირველი სკოლის რეაბილიტაციაში სხვა მოგონებები ამასთან დაკავშირებით, მოსკოვთან დაკავშირებით არა. პატარა ქვეყანა, სადაც ნამგალი და ურო შეიძლება ისევ შემოხვდეთ. დიდი პოლიტიკა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვაშინგტონში პოზიტიური გზავნილები მიიღო. პოლიტმეტრში დღეს, აქვს თუ არა ოკუპირებულ ქვეყანას დღის წესრიგი და ზუსტი ცოდნა იმის თუ რა უნდა. ენდეთ პოლიტმეტრს. ჩვენ დავბრუნდით ეთერში გუბასანიკიძე ნიკოლოზ ვაშაკიძე, დემოკრატიული მოძრაობა ახალი ერთობა საქართველოსთან, ესეც მოძრაობა. სამშვიდობის ბატონებო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ ასე არ გვინდა რომ ერთი კონკრეტული პირისირგლივი იყოს ჩვენ დღევანდელი გადაცემა, თუმცა რაღაცნაირად ბიძგი მოგცა აი ამ დიდი შეხვედრის ფონზე, რაც იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ ეს თემა რაღაცნაირად მაინც გამოგვერჩია ლუშკოვი საქართველოში. ბატონ გუბას, თქვენ როგორ აღიქვით ეს ტურისტული, ასე ვთქვათ, გასირნებ თავისი განცხადებებიანად? ბევრი გაუგებრობებით, ბევრი კითხვის ნიშნებით და ცოტა იუმორითაც, ფათაშორის განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც გუშინ მამა სერაფიმეს მოუსმინეთ, რომელმაც თქვა, რომ მე ვეკაცი ყდარი მეგონაო საერთოდ. ეს გაუგებრობები არის იმის ბრალი, რომ სახელმწიფო სისტემა არ მუშაობს სწორად რა, იმიტომ რომ რო არ შემოეშვათ ლუშკოვი, ეს ამბები არ მოხდებოდა რა. მე იმასაც არ უჭერ ხარს, ხა ძალიან დიდი ყურადღება მიმაქციოთ, იმიტომ რომ უშკოვია გუშინდელი დღეც არ არის, გუშინძინდელი დღე არის. თუ ოკუპაციის კანონი არსებობს, მან უნდა იმუშაოს. თუ არ ამუშავებს, მაშინ ტრანსფორმირება უნდა მოხდეს. ანუ სახელმწიფო აგებს პასუხს. მე გუშინ მივხედავთ ცოტა ასეთი განწყობისა, საკმაოდ გული დამწყდა, როცა მთელი ქარიშხალი დაატეხეს მამა სერაფიმეს ძალიან ბევრმა ჩვენმა თანამოქალაქემ, რას ქვია ეკლესიაში შემოუშვი, რას ქვია სურათი გადაიღე. ახლა იმ კაცმა თქვა აბსოლუტურად სწორი, ხო? ეს ამაზე უნდა იზრუნოს ქართულმა ხელისუფლებამ. იგივე ეს ღამის მგლები, რომლები ჩემოვიდნენ, ხო? არ უნდა გამოსცადო შენი მოქალაქე რა, მით უმეტეს როცა იცი, რომ არაერთგვაროვანი დამოკიდებულებები არის ამ მოვლენებთან დაკავშირებით და არ უნდა გამოსცადო შენი მოქალაქე ქუჩაში, რომელიც გადაეყრება ან ლუშკოვს, ან ღამის მგელს, ხო? აქვს ამ ქვეყანას საზღვრები, საზღვრები უნდა იყოს დაცული. თუ არ უნდა შემოუშვა, მაშინ არ უნდა შემოუშვა. ის რაც მოვისმენთ, ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ეს არის აი აბდაუბდა რა საერთოდ რა. ჩამოუყალიბებლობა
და გარკვეულწილად უსუსურობის დამადასტურებელი არ იციან როგორ მოიქცნენ. აი ვიღაცა რუსი რომ მოადგება მაგალითად ცნობილი რუსი ხო არ იცის ჩვენმა ხელისუფლებამ როგორ უნდა მოიქცეს. ყველა ვიცით რომ აფხაზეთში დაბრძანდება ის კაცი და ქონებასაც განკარგავს იქადა ძალიან კარგად და გადასარევი რჩევები მოგცა ჭარლებში ხო რომ თუ აფხაზეთს გაუშვებთ კარგად იცხოვრებთ უკეთესად ხო ჭირის უფლის პოზიციით გველაპარაკან. არ შეიძლება სახელმწიფო უნდა მოგვიგვაროს ამ ქვეყნის მოქალაქეებს ეს სიტუაცია რომ მუდმივ სტრესებში არ ვიყოთ და მუდმივ გარჩევებში არ ვიყოთ. ასე კითხვა მიჩდება ბატონიკა, ეს თქვენ ფიქრობთ რომ აი რაც ბატონო გუბაზმა თქვა რაც უსუსურობის ნაწილია თუ ეს რაღაცნაირად არის რაღაცა კონკრეტული ნაკადები რომელიც ასეთ შესაძლებლობებს უშვებს ქვეყანაში? შემთხვევით მოხდა, აი ვთქვათ მესაზღურემ თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც ნამუშევარი ხართ სახელმწიფო სტრუქტურებში, მესაზღურემ ვერ იცნო შემოუშვა პასპორტში ვერაფერი იპოვა, თუ ეს მაინც იქნებოდა კოორდინირებული სადმე? ხო, ლუშკოვი არ არის ჩვეულებრივი ტურისტი და თქვენი კითხვის ქვეტექსტი რომელსაც მეგუზნობ სწორია. რა თქმა უნდა, მე ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ლუშკოვის ვიზიტი იყო წინასწარ შეთანხმებული უმაღლეს დონეზე. უბრალოდ საკითხავია, რა არის ეს უმაღლესი დონე საქართველოში? ესეც დიდი კითხვაა ჩვენთან. Ну, რაც არის, მოკლედ. ის შემდეგაც იქნა მიღებული გადაწყვეტილება მის შემოშვებასთან დაკავშირებით. ბუნებრივია ამის შემდეგ ჩნდება უკვე კითხვა თუ რაშია საქმე ახლა. მართლა სუფთა ჰაერის სასუნთქად და თების დასათვალიერებლად ჩამოვიდა თუ ჰქონდა მას გარკვეული სხვა საქმეები. აქაც ალბათ უფრო მეორე უნდა ვივარაუდოთ. იმიტომ რომ როგორც არსებობს ინფორმაციები მას აქვს გარკვეული ესე იგი უძრავი ქონების თუ ბიზნეს ინტერესები თუ რაღაცები საქართველოში ამდაგვარი და შესაბამისად ის რა რაღაც ესე იგი ჯერ კიდე ძველი პერიოდიდან მოყოლებული ამ ესე იგი საკითხების აღსადგენად ჩამოვიდა. ახლა აქედან უკვე შემდეგი დასკვნა გამომდინარეობს რომ რატომ წავიდა საქართველოს ხელისუფლება ასეთ მძიმე ნაბიჯზე, იმიტომ რომ ნაბიჯი მძიმეა და სერიოზული სკანდალი აიკიდეს, ხედავთ, ხომ? აი, აქ უკვე ყველაზე არასასიამოვნო მომენტამდე მივდივართ, როგორც შანს ამ, ასე ვთქვათ, თავისი ბიზნეს ინტერესების უზრუნველყოფის პროცესში გარკვეული ლუშკოვის ბიზნეს ინტერესების უზრუნველყოფის პროცესში, როგორც ჩანს, საქართველოს საკმაოდ გავლენიანი პირების პირადი ფინანსური ინტერესებიც არის უკვე, რაშიც ლუშკოვის მხრიდან შეიძლება მოხდა მათი დაინტერესება. მაგრამ ეს ჩვენ ახლა ვისთან მიდიხართ, ვინც? არა, მე უპირონებს არ ვასახელებ ახლა ჩემთვის ხრიდან არ არის. რამე ინფორმაციას ფლობთ? აი კონკრეტულად ეს ლოგიკა იმენა ზედაპირზედებს, იცით ახლა რატო უნდა გაირთულო ცხოვრება ლუშკოვის ვიზიტით, რომელმაც კიდე შეურაცხყოფა მიაყენა მთელ ქართულ ხალხს თავის ინტერვიუში, თუ კი ეს არ გიღებს რაღაცად, ხომ? ამიტომ აქ ჩემთვის ეს ცალსახაა. და საქმეც ის არის, რომ ზოგი თვლის, რომ რადგან ეს ესე იგი კერძო ინტერესებია ფინანსური გავლენიანი პირების, ну შეიძლება შედარებით უფრო წყნარად ვიყოთ, იმიტომ რომ ეს არ არის პრორუსული კურსის მაჩვენებელი და ასე შემდეგ, მაგრამ მე გეტყვით, რომ ყველას დიდი საფრთხე სწორედ აქ მდგომარეობს, იმიტომ რომ პოლიტიკოსების და თანამდებობის პირების სახიფათო გადაბირება, ორიენტაციის შეცვლა, ქვეყნის საწინააღმდეგო პოზიციების დაჭერა სწორედ აი ესეთი მახინჯი ფინანსური კორუფციული ინტერესებიდან და მათში გაბლანდვიდან იწყება. თქვენ მაინც ფიქრობთ ბატონო გუბაზ რომ ეს შეიძლება და ყოფილიყო რაღაცა ტიპის კონტაქტების ძიება საკუთარი ბიზნესის დაცვისთვის საომავლოთ აფხაზეთში? თუ აი ეს რა ტიპის მართლაც ხა ტურისტული ვიზიტი რამდენ შეიძლება და ყოფილიყო მინივენით ეგრეთ წოდებულით მოგზაურობს ლუშკოვის საქართველოს უთხეებში? მე დავეთანხმები აბსოლუტურად პათოს იმისა რომ ლუშკოვი ახლა ჩამოვიდა იმისთვის რომ არამეულიანა მოესმინა ეს აღაპები საეკლესიო მოესმინა არამეულენაზე ქანდაში. ეს არის ტყუილი. რა თქმა უნდა, მეც ასეთივე ეჭვი მაქვს. ეს ისეთი ამბავი, ისეთი გაუგებარი ამბავია, რომ ბევრი რამე შეიძლება ვივარაუდოთ და ყველანაირ ვარაუდს აქვს
თავისი საფუძველი. ალბათ, რა თქმა უნდა, მეც ასე ვფიქრობ დაახლოებით, რომ ახლა ლუშკოვის უკან რაღაცა კრემლის პოლიტიკური წრეები, მე მგონი, არ ადგას და რაღაც მესიჯის ჩამოსატანად არ ჩამოსულა. ახლა მესიჯის გამოგზავნა თუ უნდა სხვანაირად მოახერხებ. მეც იგივეს ვფიქრობ, რომ რაღაც ახალი ინტერესები აქვს, რაღაცა ძველის გაღვიძება უნდა, მაგრამ ნუ თავისას მაინც არ იშლის, ხო და ამბობს, რომ აფხაზეთს თავი დაანებეთ, ცხინვალს თავი დაანებეთ. აი თვითონ ფაქტი ეს რას ნიშნავს თქვენთვის? გასაგებია, დღეს ლუშკოვი შემოვიდა, ხოლმე შეიძლება სხვა შემოვიდეს და ეს პროცესი თუ კი შინაგან საქმეთა სამინისტრო ასერეთ არ განმარტავს ბოლომდე რა მოხდა, თუნდაც შეცდომებსაც არ იტყვის ღიად, თუ კი იყო, შეიძლება გაგრძელდეს უსასრულოდ და რაც თქვენ თქვით, საქართველოს მოქალაქეებს შეექმნათ ის საფრთხე, რომ ცდუნდნენ და ვთქვათ, ახლა მშვიდობით მოიარა, როგორც მივხვდით, ხომ? ხო, არ შეიძლება ეს, მაგრამ ასე შეიძლება ყოველს არ მოხდეს. მე ვფიქრობ, ერთადერთ რამეზე მეტყველებს ესა, რომ ჩვენი ხელისუფლება საკმაოდ ჩამოუყალიბებელია თავის აგარო პოლიტიკაში. ერთის მხრივ ხდება ის, რაც მოხდა ვაშინგტონში, და მეორეს მხრივ იმავე დღეებში, იმავე დროს ხდება ლუშკოვის ჩამოსვლა. ანუ ჩვენი ხელისუფლება არ არის ჩამოყალიბებული საგარეო პოლიტიკაში. არც იქეთ, არც აქეთ. სხვათა შორის ყველაზე სახიფათო ეს არის. ყველაზე ცუდი და ყველაზე დიდი გაურკვევლობა მოაქვს ამას, რომ ერთი ხელი და იცით რა არის ახლა? ეს დიპლომატია არ არის? არ არის, ეს ფოკუსნიკობა. ფოკუსნიკობა, დიპლომატია ეს არ არის. ორი ერთმანეთისგან გამომრიცხავი ძალასთან, რომ მოახერხო ის, რომ იმასაც ერთგულების ფიცი დაუდო და ამასთანაც თავზე ნაცარი წაიყარო, ნუ ახლა ეს არის ფოკუსნიკობა, ეს ეცადა თავის დროზე წინა ხელისუფლება, ვინც ეცადა, არავის არ გამოუვიდა. აქ არის არჩევანი გასაკეთებელი, ხო? ან იქეთ, ან აქეთ კი არა. ჩვენი პოზიცია რა არის, ხო? ის, რაც მოხდა ახლა ვაშინგტონში, ხო, ეს უდაოდ პოზიტიური ამბავი არის, მაგრამ ის, რაც მოხდა ლუშკოვთან დაკავშირებით, რომელიც გაუგებრობით არის და ეს ღრუბელი ადევს თავზე, ხო, აი ყველანაირ ვერსიაზე შეიძლება ილაპარაკოს ადამიანი, რომ ჩამოვიდა თავის ბიზნესების დასალაგებლად, ჩამოვიდა რაღაცა პუტინის მესიჯი ჩამოიტანა, რასაც გინდა იმას ეთქვა. ეს აბნევს ჩვენ საზოგადოებას, ისედაც დაბნეულ სიტუაციაში ვართ, ჩვენ არა ვართ მარტივ სიტუაციაში, ხო, ჩამოყალიბების პროცესში ვართ ისევ. ით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საზოგადოება არ არის მანდამენტ ჩამოყალიბებული, არ შეიძლება რომ აცდუნო შენი მოქალაქე, რომ შეხვდება ლუშკოვი ქუჩაში, ან ქვა ეს როლოს, ან ჩიქაღვინო მიაწოდოს. არ შეიძლება სახელმწიფო ასე იქცეოდეს, ასე უპასუხისმგებლად. არ შეიძლება, დარღვეული აქვს ოკუპაციის კანონი, არ უნდა შემოუშო. თუ არ მოგწონს ეს, თუ რაღაცა სხვას აკეთებ, ხო, მაშინ უნდა შეცვალო, ან უნდა შეარბილო, ან უნდა გააუქმო. ის, რაც ხდება, აი ჩვენ მივეჩვიეთ ბოლო წლებში, ჩვენ მივეჩვიეთ აი ბნელით მოსილ რაღაცა პოლიტიკურ ნაბიჯებს, უკან რაღაცა უნდა იგულისხმო, რაღაცა უნდა გამოიცნო, თუ ვერ გამოიცნობ, ეს შენი ბრალია და სხვისი ბრალია. ღია არ არის, არ ვიცით, გაურკვევლობაში ვართ, რატო ჩამოვიდა ეს კაცი, რა უნდა და ქანდაში, რატო ჩავაგდეთ ის საბოლოო ჯამში, ჩვენ ახლა დასკვნა გამოვიტანეთ, დავაბრალეთ მამა სერაფიმეს, როგორ მიიღო ისა. სახელმწიფო რო შემოუშველი როგორ არის? ჩვენ გასაკუთრებით რომ რაღაც განმარტებები გააკეთა. რომელიც არის ჯობ და საერთოდ გააკეთებია. ექვსლიანი ძალიან დიდი უაზრო განცხადება გააკეთა. გახსოვთ ხოლმე ასეთი ამბავი მოხდა? ბერეზოვსკი ჩამოვიდა თბილისში სხვისი პასპორტით, ილინი იყო გვარად და შემოუშვეს. და მაშინ და ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებს რო გითხეს, ბერეზოვსკი რატო შემოუშვა? არ არის ბერეზოვსკი, ილინი არის პასპორტით. რატო ბერეზოვსკი დგას? ასეთ რაღაცებს შულერობთ რა. ეს კარგად არ დამთავრდება. გაუგებრობა ეს რა. ახლა ჩვენ მართალია ეს არ იყო პირველი პირი, ვთქვათ, ამასრულებელი რგოლის ყავდა ოცნების წარმომადგენელი, რომელიც გვარწმუნებდა, რომ აი რაც თქვენ თქვით, რომელიც ცდილობდა მაქსიმალურად, რომ გადასულიყავით ვაშინგტონის ამბებზე და ლუშკოვზე არ გესაუბრეთ. დიახ. კი, რა თქმა უნდა. თუმცა ის ძალიან გასაგებად ამბობს და პირველი არ არის და არც ბოლო, რომ საერთოდ კითხვის ნიშნები, რაც თქვენ თქვით ახლა, რომ ჩამოყალიბებული არ არის ხელისუფლება და რაღაცას ფოკუსნიკობს, როგორც თქვენ თქვით, რომ ის კითხვის ნიშნები საერთოდ წესით უკვე მოხსნილი უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს გუშინდელი კითხვებია. ხალხო, ნინოს მე ძალიან დიდ პატივს ცემ, ის ახალგაზრდა საკმაოდ ნიჭიერი პოლიტიკოსია, მაგრამ მის ახალგაზრდა პოლიტიკოსობას დიდი გამოცდა ელის. ამის გარანტიას ვაძლევ.
ჩამოყალიბების თემა, ბატონ ნიკა. ფაქტია, რომ პრემიერი შეხვდა ამერიკაში, უფრო ამერიკის შეერთებულ შტატებს პრეზიდენტი შეხვდა საქართველოს პრემიერს, რომელიც იმყოფებოდა თეთრ სახლში. იყო ეს შეხვედრა დაუგეგმავი და მით უმეტეს უფრო ასეთ საინტერესო აღმოჩნდა რომ ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტს ეს თემა აინტერესებს. დიპლომატიურ ენაზე ასეთი ტიპის შეხვედრა რას ნიშნავს? განსაკუთრებით მნიშვნელოვნებას თუ უბრალოდ წახალისებას, რომ რაღაცნაირად ჩვენ თქვენთან ვართ და აქ ხართ? პირველ რიგში მეც მინდა აღნიშნო, რომ ეს პოზიტიური მოვლენა უდაოდ ჩვენს პოლიტიკურ, საგარეო პოლიტიკურ ცხოვრებაში. თუ კი რატო ხდება ეს, უნდა ჯერერთი მარტო ეს არ ხდება, მთელი ჯაჭვია, ხო? მანამდეც იყო საკმაოდ მაღალი დონის ვიზიტები ვაშინგტონში, ძალიან მოკლე პერიოდში, მოკლედ. ხო, შემდგომ უკვე ის პროცესები ამერიკის კონგრესშიც და შემდგომ მიღებული კანონი და პრეზიდენტის მიერ, ასე ვთქვათ, ნორმატიული აქტი იმ ქვეყნებთან ესეი დახმარების აკრძალვაზე, რომლებიც ცნობენ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს დამოუკიდებელ სახელმწიფოს, მთელი ძალიან მოკლე პერიოდში ჩვენ გვაქვს მთელი ჯაჭვი პოზიტიური ნაბიჯებისა და ძალიან მასშტაბური პოზიტიური ნაბიჯებისა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს მისამართით. ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ ჯერჯერობით ძალიან ზოგადად, ესე იგი, საგარეო პოლიტიკური გუნდიც ბიუროკრატიის დონეზე და ბევრი სხვა უწყება, თუნდაც საკადრო დონეზე ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის, შესაბამისად პოლიტიკები ამ მიმართულებებით კონკრეტულად ფორმულირებული მნიშვნელოვანწილად არ არის და ჩამოყალიბებული. რასთან გვაქვს საქმე, ხო, მისმის კითხვა? ეს უნდა განვიხილოთ ჩვენ იმ კონტექსტში, თუ უკვე ამ მოკლე პერიოდში საბოლოო ჯამში როგორ დალაგდა რუსეთ-ამერიკის ურთიერთობის თემა და ის, რა თქმა უნდა, რუსეთისთვის საკმაოდ მძიმედ შემოტრიალდა. და ჩვენ ვხედავთ, რომ ტრამპის ადმინისტრაციამ ძალიან მალევე, მისი ესე ვთქვათ მოვალეობის შესრულების დაწყებიდანვე, საკმაოდ ხისტი პოზიცია დაიჭირა რუსეთის და მისი პოლიტიკის მიმართ, რაც უკვე ნიშნავს და აუცილებლად მოსდევს ამას ინტერესის გაღვიძება და მოქმედება, ასე ვთქვათ, აი ამ ტკივნეულ წერტილებში, რომელთაგან ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი არის საქართველო. პირველ რიგში ჩვენ ამას უნდა შევხედოთ როგორც ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ ჟესტებს და სიგნალებს რუსეთის მისამართით. დარწმუნებული ვარ, თვითონ ეს შეხვედრები გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ თვითონ, ესე იგი, არც პოლიტიკა და არც საკადრო გუნდი ჩამოყალიბებული არ არის, მაინც და მაინც ჩემი აზრით დიდი, ასე ვთქვათ, დეტალურ შინაარსით დატვირთული არ იქნებოდა. ეს უბრალოდ თვითონ, აი ეს ნაბიჯები და ეს ფაქტი და ჟესტები და ამის ხაზგასმა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ამ, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით, ღონისძიებების დანიშნულება. თუმცა აქედან გამომდინარეობს ის, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს აუცილებლად უნდა დაიტვირთოს უკვე კონკრეტული შინაარსით, იმიტომ რომ ამას აუცილებლად უნდა დაეწიოს მერე ამერიკის ადმინისტრაციული მანქანა, რომელიც ამუშავდება და ამ ზოგადი პოლიტიკური ვექტორი უკვე კონკრეტულ პროგრამებში, ქმედებებში და უკვე პოლიტიკურ გათვლილ პოლიტიკურ ნაბიჯებში უნდა გადაიყვანოს. ანუ და საქართველოს როლი აქვს ამ პროცესში, ინიციირების როლი აქვს, თუ ჩვენ მოლოდინის როლში ვართ, რას გვეთყვიან? ამ წუთში ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ეს შეხვედრები მთლიანად ინიციირებული იქნებოდა ვაშინგტონის მხრიდან, თუ მაგრამ ზოგადად რა შეიძლება იყოს საქართველოს როლი ასეთი ტიპის ურთიერთობებში და საქართველოს ზომის ქვეყნის, მე შემიძლია გითხრათ, რომ სტარია ის მოსაზრება თითქოს აქ შენზე ბევრი რამე არ არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მანქანა, ეს არის უზარმაზარი მექანიზმი, რომელიც მთელი ამხელა მსოფლიოს საკითხებით არის დაკავებული. შესაბამისად, ის თუ რამდენად ხშირად, სწორად და ღრმად აქცევს ყურადღებას ამა თუ იმ ამ შემთხვევაში შენს ქვეყანას და რეგიონს,
მნიშვნელოვან წილად შენს აქტიურობაზე და კრეატიულობაზე არის დამოკიდებული და საქართველომ უნდა იღონოს ყველაფერი, რომ აქტიურად და ნაყოფიერად იმუშაოს. ან იქ ადგილზე ძალიან აქტიურად უნდა მუშაობდეს დიპლომატიური სამსახური, სხვა უწყებები და ასე შემდეგ. ვადა გუბას, აქ ჩვენ წარმომადგენელი ქართული ოცნების გვეუბნებოდა, ახალი ეტაპის შესაძლებლობა ჩდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის. თქვენთვის რა არის ეს ახალი ეტაპი? თქვენ ხართ პოლიტიკურ ძალში, რომელიც ცოტა სკეპტიკურად უყურებს ამ თემას. ხო, მე ისევ იმ საკითხს, მუშკოვის საკითხს და ვაშინგტონის საკითხს მიუბრუნდები და აქედან გადმოვალ რა. მე პირადად და ჩემი პოლიტიკური ორგანიზაცია მომხრევართ რუსებთან პირდაპირ პოლიტიკურ კონტაქტზე წავიდეთ. ოღონდ არავითარ შემთხვევაში სპეცსამსახურებთან და არავითარ შემთხვევაში მითუმეტეს ბიზნესმენებთან, რაც მოხდა ლუშკოვთან დაკავშირებით. ეს არის გამორიცხული. რა შეეხება ახალ ეტაპს? თუმცა ეგ მიჩნდება კითხვა, სპეცსამსახური რა სხვაობაშია პოლიტიკურ ძალა ლიდერ პუტინთან თქვა, ეს ხომ პრაქტიკულად ერთი დიდი სისტემა? ჩვენ ახლა ვიცით, ხო, არა ერთი დიდი სისტემა, თუმცა გარკვეული სხვაობა არის სპეცსამსახურებსა და პოლიტიკურ წრეებს შორის ყველგან, არა მარტო რუსეთში. ხო? რა შეეხება ახალ ეტაპს? რა თქმა უნდა, ახალი ეტაპი იწყება და მე პირადად დღენია და ქსულ ამაზე ვსაუბრობდი 4 წლის განმავლობაში ახლაც, რომ ახალი მსოფლიო, ახალი წესრიგი, უფრო სწორად ძველი წესრიგი აღარ არის. 20-ის შემდგომი სამყარო აღარ არის, ხო? ამერიკის შეერთებული შტატები, რომლებიც დასავლურ სამყაროში მაინც ყველაზე უფრო ადეკვატურები არიან იგივე ევროპელებთან შედარებით, რომლებიც უფრო ძიმეთ გადადიან ახალ რეალობაში, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეთ. აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ საქართველოს აქვს ფუნქცია რამდენჯერ ნინო ამ დარბაზში თქვენთან, ბატონო თქვენთან სხვა შეთავი დავანებოთ, რამდენჯერ გვისაუბრე, რომ საქართველოს ფუნქცია უნდა იყოს. ფუნქცია უნდა შეიძინოს. პარაზიტი სახელმწიფოდან უნდა გადაიქცეს გამცემ სახელმწიფო. უსაფრთხოების, უშიშროების, ეკონომიკური, თქვათ, ინიციატივების მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკა პოზიტიური ინიციატივების, სამშვიდობო ინიციატივების რამდენჯერ გვისაუბრია. საქართველოს ამის უნარი აქვს დღეს როგორც სახელმწიფოს. თუმცა მე მაქვს უფლება, მქონდეს ეჭვი, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ეს რა თქმა უნდა ვერ განხორციელდება. ასეთი სურპრიზები სულ იქნება. რატომ როგორც ხშირად მას შეხვედრა და აქ რუშკოვის ჩამოსვლა. ეს როგორც შეერქვა ხელისუფლების ოპოზიციამ უუნარობის გამო, თუ ეს იმის გამო, რომ არ არსებობს პოლიტიკური ნება? ორივე. უუნარობა განსაზღვრავს პოლიტიკური ნების არქონას. უიცობა განსაზღვრავს შეცდომებს. ვინც ინფორმირებულია, ის შეიარაღებულია, ხო? ვინც ფხიზლად არის, მას უსაფრთხოება გააჩნია. ვისაც ამას წარმოგდენა არ აქვს, ახ საიდან უნდა მიხვდეს ამას, ხო? ახლა ეს ხო მე დარწმუნებული ვარ, რომ გიორგი კვირიკაშვილისთვის სურპრიზი იყო ლუშკოვის აქ ჩამოსვლა. დარწმუნებული ვარ. რამდენიც არ უნდა თქვა ახლა, რომ მან ეს იცოდა და ეს ჩვეულებრივი არ არის, ეს ჩვეულებრივი ამბავ. ბატონიკა, რუსეთთან პირდაპირ დიალოგი. ეს არის თემა, რომელიც აგერ თქვენი ოპონენტი აპროპოს. თუმცა ეს დავამატებ ბატონიკამ აპატიებს. მე ვარ რა თქმა უნდა ჩემი პოლიტიკური ორგანიზაცია რუსეთთან პირდაპირ დიალოგის, მაგრამ რეალობა დღევანდელი ასეთია. არც საქართველო, არც რუსეთი ამ დიალოგისთვის ჯერჯერობით მზად არ არის. არც პერსონალურად და არც кейსების თვალსაზრისით. პარალელური პროცესები, თქვა ისეთი ტიპის პროცესებია, რაც ვაშინგტონში ჩვენ ახლა დღეს უკვირას. უნდა იყოს თუ არა წარმატებული დიპლომატის არსებობის შემთხვევაში ჩრდილოეთის მიმართულებით გასაგებია, რომ დიპლომატიური ურთიერთობები იქ არ არის, მაგრამ ყოველთვის არსებობს არხები კომუნიკაციის და როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს არხები უნდა იყოს თუ არა დაბანდებული პროცესებში ახლაც პარალელურად? რუსეთთან პირდაპირ დიალოგის თემა ძველი თემაა და გარკვეული პოლიტიკური პარტიები ამ თემაზე ინტენსიურად საუბრობენ. ზოგიერთ ეს ასე ვთქვათ ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ მესეჯად აქვს გამოყენებული. შიშო ფაქტ პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ რუსეთს დღეს პოზიტიური დღის წესრიგი საქართველოს მისამართი არ გააჩნია. ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია. ხოლო მისი ასე ვთქვათ ძალა და სიძლიერე საქართველოსთან შედარებით განუზომლად უფრო დიდია.
ასეთ შემთხვევაში ორმხრივი დიალოგი, სადაც თქვათ მესამე მხარეები, შენი ძლიერი პარტნიორები, ჩართულები არ არიან, რომლებმაც შეიძლება თქვათ შენთვის სასარგებლო როლი ითამაშონ, ჩემი აზრით აპრიორი წამგებიანია საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვერასდროს ვერ წავალთ იმაზე რუსეთთან, რაც მას ის დღეს უნდა რეალურად. Да, акедан გამომდინარე ორმხრივი დიალოგი არამხოლოდ უნაყოფო, არამედ ჩემი აზრით სახეფათოც და საკმაოდ წამგებიანი შეიძლება აღმოჩნდეს. აი სტატუს კვო შენარჩუნება, რაც ახლა არის, არის საუკეთესო გამოსავალი. პრინციპში ხელისუფლება ხშირად გამორჩეულია სტატუს კვო შენარჩუნება უკვე წარმატება. Ну, ბატონო, რა არის სტატუს, თქვა დიპლომატიური კონტაქტების კუთხით, ხო? ვიცით ჩვენ რომ გავწყვიტეთ და სწორადაც მოვიქეცით აბსოლუტურად მას შემდეგ რაც მათ ოკუპირებული ტერიტორიები დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარეს დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან, მაგრამ აი ესეთი ირიბი ფორმით კონტაქტები არსებობს შენარჩუნდა შვეიცარიის საელჩოებში ინტერესთა სექციების სახით. Ану, ასე ვთქვათ, საფოსტო ყუთები არსებობს და რაღაც კონტაქტი აუცილებლობის შემთხვევაში დიპლომატიის საშუალება არსებობს. ქართული ოცნების ხელისუფლებამ, ხო, და რაც შეეხება პოლიტიკურ დიალოგს, ის მიმდინარეობდა ჟენევის ფორმატში, სადაც ვიმეორებ უკვე ვზივართ რუსეთთან არა პირისპირ, არამედ იქ, ასე ვთქვათ, სხვა მოთამაშეები, საკმაოდ ძლიერი მოთამაშეები, ამერიკის შეერთებული შტატების ჩათვლით, ევროკავშირის ეუთოსი და გაეროსი მონაწილეობა. ქართული ოცნების ხელისუფლებამ ამ ფორმატებს დაუმატა ეგრეთ წოდებული კარასინავაშიძის ფორმატი, ის უკვე აგერ რა 4 წელია, ხო? მეტიც კი რაც მიმდინარეობს. მიუხედავად იმისა, პოლიტიკურზე არ მუშაობს, ის უფრო ეკონომიკურ მომენტებზე მუშაობს. ჩვენ აქვს ამას ამის პრეტენზია. ჩვენ საკმაოდ გამოცდილი ხალხი ვართ და გვესმის, რომ შეუძლებელია ასეთ ვითარებაში ასეთ ფორმატს პოლიტიკური დატვირთვა არ ქონდეს. ხო, ბუნებრივია, თვითონ არსებობს პოლიტიკური დატვირთვა, ხო, პოლიტიკურ თემებზე იქ არ არის. და მე ვფიქრობ, რომ გარკვეულ პოლიტიკურ თემებზე იქ ძალაუნებურად ხდება ასთა გაცვლა, მესიჯების გაცვლა და საუბარი. ხო და მე რითი თქმა მინდა ასეთი ორმხრივი ასე ვთქვათ ფორმატი დაწესდა და მიუხედავად იმისა რაც არ უნდა ენაწყლიანად საუბრობდეს ბატონი აბაშიძე ხშირად ამ ყოველ რაუნდის შემდეგ მან რეალური შედეგი დიდი ვერაფერი ვერ მოიტანა და ვერც მოიტანდა და ხშირად სამწუხაროდ კიდე იმასაც ვხედავთ რომ აბსოლუტურად ზოგჯერ დიამეტრალურად განსხვავებულ შინარს გადმოსცემენ შეხვედრების შესახებ კარასინი და აბაშიძე ამ შეხვედრების შემდეგ რაც უკვე ძალიან არასასიამოვნო ეჭვებს ბადებს იქ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ჩვენ რეკლამა მოგვიწია გვექნება კიდევ ცოტა ხანი რეკლამის შემდეგ რომ შევაჯამოთ ეს ჩვენ დღევანდელი საუბარ დროებით ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ძალიან ცოტა დრო გვაქვს რეზიუმესთვის, ბატონო გუბას აბსოლუტურად განსხვავებული პოზიციები გაქვთ, თქვა კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში, თუმცა სასურველი შედეგი, რომელიც გინდათ რომ ნახოთ, შესაძლოა ერთი. მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ პოლიტიკური გარემო რაცვლილებების შესაძლებლობას იძლევა, თქვა იგივე ძვრისთვის, რომელიც თქვა შეიძლება მოხდეს ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რაც უნდა თქვენ თანაზდევდეს რუსულ თემებთან თქვა რაღაცნაირი საკითხების დალაგებას. მე არა ვარ ახლა ოპტიმისტი, რომ გითხრათ რაიმე ცვლილებები შეიძლება მოხდეს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით, მთლიანობასთან დაკავშირებით კიდე ქვეყნის შიგნით, კიდე ქვეყნის გარეთ არ არის ახლა ასეთი ვითარება. სხვა რამეზე ვამბობ, არსებობს ნინო ხანდახან დრო, როცა არის ძალიან ბევრი შეკითხვა და პასუხები არ არის. ახლა ჩვენ ასეთ ეპოქაში ვცხოვრობთ მოკლე ციკლში რა, რომ არის შეკითხვები, რაც და ჩვენ პასუხები არ აღვაქვს. ახლა ადრე თუ გვიან ჩვენ რუსებთან ლაპარაკობა დაგჭირდება, მე მგონი ეს ადავო არ არის. მაგრამ არის დღეს კონკრეტული საკითხები, რომელიც დღესვე ამაღამვე უნდა ვიზრუნოთ ჩვენ ამ საკითხებზე, მაგალითად ეს არის უსაფრთხოების საკითხი, ქვეყნის უსაფრთხოების საკითხი.
შიდა უსაფრთხოება, გარე უსაფრთხოება. Და საქართველოსთვის სამწუხაროდ უსაფრთხოებას არ წარმოადგენს მარტო რუსეთის ფედერაცია. სამწუხაროდ. სხვა მიმართულებებიც არის, ახლა მე თავ შევიკავებ ამაზე, ვისაუბრო რა. ჩვენს უახლოეს სამეზობლოში, მაგალითად, ხო? დასამალია ცეცხლის ალში ვარ ხახული. არ ამგონია რომ ძალიან სწრაფად მოგვარდეს. მე არა ვარ ოპტიმისტი რომ სწრაფად მოგვარდეს ახლა რუსეთის პრობლემატიკა. მე პირიქით ფიქრობ რომ შეიძლება უფრო გაიზარდოს ეს და გეოგრაფიაც გაიზარდოს, ხო? უფრო მეტი აქტორი ჩაერთოს ამ საქმეში, ხო? და ეს აქტორები ჩაერთვებიან არა მოგვარებაში, არამედ პირიქით. პირიქით კონფრონტაციაში. ამიტომ ჩვენ ახლა როგორმე ქვეყანა უნდა გავარიდოთ პოტენციურ საფრთხეს. რამდენად გამოგვივა ეს საკუთარ თემაა, მაგრამ მე რატომღაც გონია რომ ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, თუმცა ადასტურებ იმასაც, რომ ჩვენი ხელისუფლება ამისთვის მზად არ არის მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ამ საფრთხეს ისინი ვერ ხედავენ. ქვეყანას მართავენ ბანკირები დღეს. ბანკირებს სხვა ინტერესები აქვთ რა, საერთოდ ზოგადად. ყოველთვის ასე. გეოპოლიტიკა ბანკირებისთვის არ არის მნიშვნელოვანი, ხო? საქართველო დღეს ემსგავსება ნელ-ნელა შავ ფინანსურ ხრელს. ესეც ფაქტია და რუშკოვის ვოიაჟებიც და არამეული ენის შესწავლის კურსებიც ამაზე მეტყველებს. ამიტომ ჩვენ გვაქვს საშინაო დავალებები ახლა, ტაქტიკური ნაბიჯები, ეს არის უსაფრთხოების საკითხების მოგვარება. ბათუმის ამბავი დაგვავიწყდა ხო, ყველაფერი უცებ, რაც მოხდა ბათუმში. დაგვავიწყდა. ან და იქ ძალიან საინტერესო პროცესი მოხდა, ჩვენთვის ძალიან სახიფოდა. ამიტომ ვიფიქროთ ახლა ამაზე, რაც შეეხება გლობალურად ტერიტორიულ მთლიანობის საკითხის მოგვარებას, არც რუსები არ არიან მზად, არც ჩვენ არ ვართ მზად, არც აფხაზები არიან, რუსები მითუმეტეს არ არიან მზად. ხო? არც დასავლეთი არ არის ამისთვის მზად. ანუ საუკეთესო გამოსავალი ამ წუთში უსაფრთხოება ის რაც აგვაქვს ის შევინარჩუნოთ, დავიცვათ და როგორმე შიმშილით არ ამოუწყდეთ. აი ეს არის ჩვენი თავარი. და ბანკა ფინალში რუსეთთან მოლაპარაკების გარეშე ვერ გადაწყდება კონკრეტული საკითხები, ასეთია ბანკი გუბაზის აზრი. როგორ ფიქრობთ, შეიძლება რომ რაღაც ის რეალობა გაჩნდეს, რამაც საქართველოს გვერდი ავლევინოს ამ ძალიან რთულ პროცესზე და ასეთ გამზადებული აღმოჩნდეს რაღაც სივრცეები კონკრეტული მოცემულობებით საქართველოს ინიციატივებისთვის და გაძლიერებისთვის? რა ინიციატივებისთვის? ვთქვათ რომ აღადგენს ტერიტორიული მთლიანობა, რომ მოცემულობა შეიქმნას ისეთი, რომელიც ვთქვათ რუსეთთან ასეთი განსაკუთრებით ხარე დებატების გარეშე შეიძლება მოგვარდეს. ხო, ანუ ოცნება შეიძლება და ნუ საერთოდ მე ოცნება ქვია ხო, მართლ ძალას ეთქობა, ბევრს გადაედო ეს ტენდენცია. არ არის რა თქმა უნდა ესე მარტივად საქმე. ბატონ გუბას მე დავეთანხმები იმაში, რომ ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით მე ასე გავაკეთებ ამ ფორმულირებას. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ხანგრძლივი პოზიციური ბრძოლის ეტაპში, რომელიც გაგრძელდება კაი ხანი და შესაბამისად აქედან ჩვენი ამოცანა არის ეს პოზიციური ომი მაქსიმალურად სწორად გათვლილად და ჩვენთვის მომგებიანად ვაწარმოოთ. აი ამ პოზიციური ბრძოლის შედეგად და საერთაშორისო კონიუნქტურის თქვა ცვლილებების შედეგად რაღაც მომენტში აუცილებლად დადგება ისეთი სიტუაცია, სადაც სწრაფი კომბინაცია გადაწყვეტს ამ საკითხს და იქ მაქსიმალური მზადყოფნით უნდა. და პრობლემაც მაგაშია, რომ ჩვენ შეიძლება ისევ მზად არ აღმოჩნდეთ. ხო, რა მომენტი ვერ დავინახოთ. ხო, აი ეს არის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, გუბა სანიკიძეს, ნიკოლოზ ვაშაკიძეს, პოლიტომეტრი დღეს ამ დასრულებულია, მადლობა.